გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა იმედი ლაივს და უსმენთ მას რადიო იმედის ეთერში. გადაცემა მიმყავს მე თეონა გეგელიას, ჩემ თანაწამყვან ნიკა ვალიაშვილთან ერთად. არჩევნებამდე დარჩა რამდენიმე საათი. ეს არის ბოლო გადაცემა არჩევნების მეორე ტურამდე იმედი ლაივის. ჩვენ დღეს ბევრი საინტერესო სტუმარი გვეყოლება. ჩვენი პირველი სტუმარია მამუკა ბახტაძე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ასევე გადაცემის მიმდინარეობისას შემოგვიერთდებიან ლევან გიგინეიშვილი, ფილოლოგი, დავით მაღრაძე, პოეტი, შორენა შავერდაშვილი, ლადო ბოჟაძე, აკია ბარბაქაძე. ნიკა, ოცნების ხელისუფლების ყველაზე დიდ მიღწევად ითვლება არჩევნების გამართულად და სამართლიანად ჩატარება. არ არსებობდა შეკითხვები დემოკრატიულად ჩატარება პრინციპში. პირველ ტურამდე ესეთ შეკითხვები ფაქტობრივად არ არსებობდა. ერთადერთი შეკითხვა გაჩნდა მას შემდეგ, ანუ მეორე ტურის წინ, როდესაც მთავრობამ ჭარბვალიანობის პრობლემის მოგვარებისას ვთქვათ ფარგლებში ეს შავსიებთან დაკავშირებული ინიციატივა, ასე ვთქვათ, გააჟღერა. ოცნების ოპონენტებმა უმალ დაიწყეს ამომრჩევლის მოსყიდვაზე და გადმობირებაზე, ასე ვთქვათ, ლაპარაკი. ეს იმდენად მართლა ფანტასტიკური და მოულოდნელი რაღაცა იყო და პრინციპში ხა რაღაც დაპირებები არ შესრულდა, ხო და ეს იმდენად წარმოუდგენელი დაპირება იყო, ხო მისი შესრულების რეალისტურობაში ძალიან ბევრს ეყარებოდა. ჩვენ მათ შორის ექსპერტებსაც და ყველას, მაგრამ მთელი საქმე იმაშია თეონა, რომ ეს დაპირება არჩევნების წინ კი არ გაჩნდა. ეს დაპირებები გაჩნდა ჯერ კიდევ ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ რომ გაზაფხულზე გაჩნდა და მე ზაფხულში შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო, სადაც ვიზინა ივანიშვილიც ლაპარაკობს ამ თემაზე და მამუკა ბახტაძეც ლაპარაკობს ამ თემაზე, შეგვიძლია ვნახოთ ახლა. ძალიან მძიმედ ვიყავ რამდენიმე დღე, როდესაც ვნახე რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს პოლიტიკაში ქართული ოცნების შემდგომ სიღარიბის ზღვარი გაუარესდა და უარესი შედეგი მივიღეთ. და მაგაში ლომის წილი ჰქონდა სწორედ ჭარბვალიანობას, რომ ხალხი იღებდა სესხს და არ იცოდა ის როგორ მომსახურებოდა მას და ეს იყო ის, რასაც 2 წელიწად ნახევარში, 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში, რაც პრემიერ-მინისტრი გახდა კვირიკაშვილი, თუ არ გავიდოდა, რომ მისთვის არ შემეხსენებინა. რაც შეეხება შავსიას, მე რაც განაცხადე პარლამენტის ტრიბუნიდან, განაცხადებ იგივე დღეს, რომ ეს გახლავთ სრულიად მიუღებელი, რომ ჩვენი მოქალაქეები, ეს გახლავთ თითქმის 650,000 ადამიანი მოკლებულია განახორციელოს ნორმალური ეკონომიკური აქტივობა ქვეყანაში. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ამ საკითხზე და მე იმედს გამოვთქვამ, რომ უკვე შემოდგომაზე ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო წინადადების პრეზენტაცია. ჩვენი სტუმარი საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე უკვე სტუდიაშია. საღამო მშვიდობისა. თეონა ნიკა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის გადაცემაში. ბატონო მამუკა, ჭარბვალიანობა ეს იყო პერსონალურად თქვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი თემა და ეხლა უკვე თქვენს მთავრობას აბრალებენ, რომ ამ ინიციატივით, ასე ვთქვათ, ჩავსიებთან დაკავშირებული ინიციატივით თქვენ შეეცადეთ ამომრჩევლის გულის მოგებას. რატომ გააკეთეთ ეს ახლა? როდესაც სინამდვილეში პრობლემა დაიწყო მიხეილ სააკაშვილის დროს, ხოლო ოცნებაც ხელისუფლებაშია უკვე ბოლო 6 წელია. მე მგონი თქვენი სიუჟეტიდანაც კარგად ჩანდა, რომ ჩვენ ამაზე საუბარი და მუშაობა დავიწყეთ გაცილებით ადრე და მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია განაცხადო, რომ ჩვენ საქმე გვაქვს მართლა ძალიან რთულ პრობლემასთან. ჩემი შეხედულებით საქართველოს ყავს ორი მტერი. ეს არის რუსული ოკუპაცია და ეს არის სიღარიბე. ხო, სიღარიბის გამოწვევი თავარი წყარო სამწუხაროდ გახდა ჭარბვალიანობა და შესაბამისად, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ჭარბვალიანობის აღმოფხვრაზე საუბარი, ეს გახდა საკმაოდ კომპლექსური პრობლემა. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ საუბრობთ 600,000 ადამიანზე მეტ ციფრზე, ეს არის სრულიად მიუღებელი, რაც ხდება, ეს არის სერიოზული ბორკილი, მე ვიტყოდი ჩვენი ეკონომიკური განვითარებისთვის. თუმცა სანამ უშუალოდ პასუხზე გადავალ, მე დღეს კიდევ ერთხელ მოვისმინე ბევრი არასერიოზული შეფასება ამ საკითხზე და მინდა კიდევ ერთხელ განაცხადო, რომ ახალ წელს, ახალ 2019 წელს 600,000-ზე მეტი ოჯახი შეხვდება
ამ ტვირთის გარეშე. და ძალიან კარგი ამბავია ის, რომ ეს ციფრი ერთი დღე იზრდება, ვინაიდან უფრო და უფრო მეტი ფინანსური ინსტიტუტი ჩაერთო ამ ინიციატივაში და დარწმუნებული ვარ 15 დეკემბრამდე კიდევ უფრო გაიზრდება ჩვენი მოქალაქეების რაოდენობა. ახლა რაც შეეხება თვითონ ამ პრობლემის არსს. მე წამოვიღე დღეს რამდენიმე საბუთი, რომელიც მინდა ვაჩვენო ჩვენს მოქალაქეებს და ძალიან ხშირად ისმის კითხვა თუ საიდან დაიწყო ჭარბვალიანობის პრობლემა საქართველოში. ჭარბვალიანობის პრობლემა საქართველოში დაიწყო სრულიად უპასუხისმგებლო ბრძანებით, ეს არის 2007 წელს ხელმოწერილი ბრძანება მაშინდელი პრეზიდენტის მიერ 29 ივნის, რომლის მიხედვითაც მოხდა ეგრეთ წოდებული ზედაზღვარის მოხსნა სესხის პროცენტზე და ამავე დროს ზღვარის მოხსნა ჯარიმებზე და საურავებზე. თქვენ იცით თუ რამდენი სამწუხარო შემთხვევა იყო საქართველოში, როდესაც ხშირად ადამიანებს არა თუ ძირი თანხის, არამედ ძირ თანხაზე ორჯერ და სამჯერ მეტი ჯარიმის გადახდა უწევდათ. ეს გახდათ სასტარტო წერტილი, რომელმაც შექმნა ჭარბვალიანობა, რა თქმა უნდა, ამას დაემატა სხვა ფაქტორებიც, ჩვენ მათ მოიხსენიებთ როგორც არასამართლიან დაკრედიტების სისტემას, არასამართლიან თამაშის წესებს, რამაც საბოლოო ჯამში შექმნა ეს ძალიან მძიმე სურათი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არა უარყოფითად აისახა არა მხოლოდ ეკონომიკურ განვითარებაზე ჩვენი ქვეყნის, არამედ სოციალურ განვითარებაზეც. ფაქტობრივად ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი დარჩა ფაქტიურად არალეგალურ ეკონომიკაში. ჩვენ ყველას ჩვენთან გასყავს ისეთი ნაცნობები, რომელიც ხშირად დამსაქმებლებს თხოვენ, რომ არ ჩაურიცხონ ფული პირად ბარათზე, მიიღონ ნაღდი ფულის სახით და ეს არის უზარმაზარი ბარიერი ჩვენი ეკონომიკისთვის. შესაბამისად, ჩვენ ძალიან პოზიტიური მოლოდინები გვაქვს ამ ინიციატივის შემდეგ, რომ ჩვენ შევძლებთ მართლაც საქართველოში მივაღწიოთ ისეთი ტიპის ეკონომიკური ზრდა, რომელიც აისახება თითოეულ მოქალაქეზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენ იცით, რომ ჩვენ ზაფხულში მნიშვნელოვნად დავაკორექტირეთ ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა UNICEF-ის ცნობილი კვლევის შემდეგ და რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით ამ პრობლემასთან საბრძოლოდ. ესე იგი, მე მახსენდება, მაშინ როცა თქვენ, ესე იგი, პირველად განაცხადეთ ამის შესახებ და ძალიან კაცად გააკრიტიკეთ საბანკო სფერო, უწოდეთ მათ ეს თქვა მუხრუჭები ჩვენი ეკონომიკური განვითარების, მაშინ ხალხი ამბობდა, რომ ეს აი მართლა გაუგონარი სიტყვები იყო, ყველა ფიქრობდა ამაზე, მაგრამ ხომალ ამაზე ვერავინ ლაპარაკობდა, მით უმეტეს ხელისუფლების თანამდებობის პირები, ეს იყო ძალიან კეთილშობილური, მაგრამ დონკიხოტის ბრძოლა, ასე თქვა, რაღაც აი ამ მონსტრებთან, რომელიც ყველას ეკონო რომ განწირულია ძირშივე. ამის შემდეგ მომენტალურად ესე იგი მოხდა რაღაცა გადახარშვა ამისი ნაციონალური მოძრაობის მიერ და დღეს ყველაფერი დამთავრდა, ჩაიარა ეს მონსტრები მართლა სერიოზული ეს თქვა დარტყმა მიიღეს და ამ 600,000 ადამიანის ამბიტყო საერთოდ ასე თქვა გამოჩნდა ის რომ ხელისუფლება მართლა აპირებს რეალური ნაბიჯების გადადგმას და თქვენმა ოპონენტებმა ეს აიტაცეს და პრაქტიკულად თავიანთი გზავნილების დღის წესრიგში მთავარ გზავნილებად ასე ვთქვათ იყენებენ დღემდე ბრძოლას ბანკებთან და ბანკები რომ უხრუჭებენ პირდაპირ იყენებენ ხანდახან პირდაპირ ციტირებენ როგორ და თქმა უნდა არასახელებენ პირველ წყაროს. ხო არა გაქვთ კიდე რამე ინიციატივები ამ მიმართულებით? ნიკა პირველ რიგში ჩვენ ყველაფერს უნდა დავარქვათ თავის სახელი, ხო? და მე ამ პრობლემას დავარქვი თავის სახელი გაზაფხულზე და უნდა დავარქვათ ჩვენ თავის სახელი იმას, რასაც ჩვენ უყურებთ, ხო? ეს შოუ რაც ჩვენ ვიხილეთ წინა დღეს ვიდრე მე ოფიციალურად გავაჟღერებდი ამ ინიციატივას, იყო ამისი ნათელი მაგალითი. ეთყობა ინფორმაცია გქონდათ, თვითონაც კარგად ვერ გაიგეს, რა შინაარსის იყო ის და კვირას მიადგნენ ჩვენ ბანკებს, სადაც ყველა ოფისი დაკეტილია და მოაწყვეს ის აქცია და შოუ. მაგრამ მე ვიტყოდი რომ ეს ჯდება იმ ლოგიკაში და იმ პროპაგანდისტულ ტექნოლოგიებში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ხო? ანუ სამწუხაროდ ჩვენ ამ არჩევნებზე უკვე ნათლად ვიხილეთ რუსული რბილი ძალის პროპაგანდისტული მექანიზმები, ხო?
რომლის თავარი ტექნოლოგია რა გახლავთ? გახლავთ ძალიან მარტივი ამბავი, რომ მოწინააღმდეგოს დააბრალო ის, რაც შენ ჩაიდინე. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს საკითხი იცოდნენ, რომ შეიძლება ყოფილიყო ელექტორალურად პოპულარული, მაგრამ ამავე დროს ის პრობლემა, რომელიც თვითონ შექმნეს, შეეცადნენ, რომ ჩვენთვის გადმოებრალებინათ. და აქ სხვაობა ძალიან მარტივია, ხო? მათ უნდა გრევა, ჩვენ გვინდა შენება, ხო? ჩვენ გვინდა ისეთი ეკონომიკური სისტემის მიღება, სადაც იქნება სამართლიანი თამაშის წესები, სადაც იქნება პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემა, რომელიც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ, როდესაც ეკონომიკას განავითარებთ სხვადასხვა მნიშვნელოვანი რეფორმებით, არ მოხდეს ისე, რომ ამ განვითარების კალაპოტიდან გვერდზე დარჩეს რომელიმე საზოგადოების ჯგუფი, ან თუნდაც ერთი მოქალაქე. ეს არის ჩვენი მიზანი, ხო? მათი მიზანი ამ შემთხვევაში გახდათ ძალიან იაფფასიანი პოპულიზმი, რომელიც სამწუხაროდ აისახა კიდევ ბევრ სხვა ეგრეთ წოდებულ მათ ინიციატივაში, რომელიც სრულიად მოწყვეტილია რეალობას და არ შემიძლია არ შევეხო ამ ეგრეთ წოდებულ 400 ლარიანი პენსიის თემას. არ ვიცი, ამაზე უტიფარი ტყუილი, ვიცი მე პირადად არც მომისმენია ციფრებში გამოსახული. რა თქმა უნდა, ყველაზე მტკივნეული ის არის, რომ ატყუებენ ჩვენს ბებიებს და ბაბუებს, ყველაზე დასაფასებელ საზოგადოებას. ციფრებში ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ საუბრობენ დამატებით დაახლოებით 2 მილიარდ ლარზე, რომელიც არის, ესე იგი, შედგება ისეთი კომპონენტებისგან. აი ხა რომ დავაჯამოთ ერთად, ესეც კი არ ეყოფა. ანუ მთელი ჩვენი პოლიციის ხელფასი, ყველა პოლიციელის ხელფასი, ყველა ექიმის ხელფასი, ყველა ჯარისკაცის ხელფასი, ყველა სამთავრობო უწყება რო ავიღოთ, ყველა ადგილობრივი თვითმმართველობა. და ყველა სიპი, აი ეს რომ გავაერთიანოთ, ეს და გავაუქმოთ, ანუ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი რომ გავაუქმოთ, ამ შემთხვევაშიც კი ჩვენ, ასე ვთქვათ, ამ სიპს ვერ მივიღებთ. აი, ამ დონის და ამ მასშტაბის ტყუილთან გვაქვს საქმე, ასე რომ ეს საკითხიც ამასთან, ასე ვთქვათ, პრინციპში მოსატანიც კი არ არის. ბატონო აბუკა, ამ დღეებში გავრცელდა ცნობა, რომ მსხვილი სახელმწიფო კომპანიების გასხვისება იგეგმება თითქოს. გუშინ ეკონომიკის მინისტრმა ეს ხმები ნაწილობრივ უარყო. იგეგმება თუ არა საქართველოს რკინიგზის გასხვისება, მოკლედ რომ გითხოთ. ეს არის კიდევ ერთი დეზინფორმაცია და ეგრეთ წოდებული fake news-ი. სამწუხაროდ მიმდინარე არჩევნები გამოირჩა ამითაც, რომ ჩვენ მივიღეთ ეს უზარმაზარი ტალღა დეზინფორმაციის და ეგრეთ წოდებული fake news-ების. სამწუხაროდ ეს ისეთი ტრენდია მსოფლიოში, რომ მარტო საქართველოს პრობლემა არ არის, მაგრამ ამ მასშტაბის მე ნაკლებად წარმომედგენია, რომ სადმე იყოს. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია რეალობას არ შეესაბამება, თუმცა მე მინდა პრეისტორიას დავუთმო. 2 წუთი რატომ არიან ისინი ზოგადად ასე აგრესიულად საქართველოს რკინიგზის მიმართ და მათ შორის პერსონალურად ჩემს მიმართ, ვინაიდან იცით, რომ მე 5 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდი საქართველოს რკინიგზას და მიზეზი ძალიან მარტივია. ამ სფეროში ვინც იყო ჩახედული ამ ეს თემა ყველამ კარგად იცის და ეს გახდა მიზეზი სწორედ, რომ მათ ჰქონდათ განსაკუთრებით ასე ვთქვათ პერსონალური აგრესია ჩემს მიმართ. ეს არის საბუთები ოფშორული ორგანიზაციის, რომელიც დამფუძნებელი გახდათ ყოფილი თავდაცვის მინისტრი დავით კეზერაშვილი, რომელიც მართავდა, რომლის მფლობელობაში იყო, რა თქმა უნდა, რომლის მფლობელობაში იყო ყველაზე მსხვილი სარკინიგზო გადამზიდავი კომპანია. და 2013 წლიდან ეს კომპანია გახდა რკინიგზის შვილობილი კომპანია, შესაბამისად მისი შემოსავალი კონსოლიდდება საქართველოს რკინიგზის შემოსავალში და ეს არის სახელმწიფო კომპანიის შემოსავალი. როდესაც საუბრობს ასეთი აგრესიული ტონით ჩვენი ოპონენტები, მათ განსაკუთრებით ეს თემა ტკივათ, ვინაიდან ბუნებრივია ამ თახის დიდი ნაწილი ხმარდებოდა, ასე ვთქვათ, მათ პარტიულ მიზნებს. მათ შემოსავალი იყო. რა თქმა უნდა, 2014-2015 წლებში ეს პერიოდია, როდესაც საქართველოს რკინიგზისთვის ყველაზე საუკეთესო წლები იყო ფინანსურად. ჩვენ ამას როგორ მივახციეთ? ძალიან მარტივად მივახციეთ, რომ შევძელით ასეთი შემოსავლების ასახვა საქართველოს რკინიგზის ბალანსზე. და რა თქმა უნდა, იქ არ შემიძლია ამავე დროს კომენტარი არ გავაკეთო, იქ რაღაც რომ რკინიგზა დაღუპეს და გაუბედურეს და ასე შემდეგ. ამ განცხადებას ვაკეთებდნენ. ესე იგი გუშინ წინ იყო, ხო, თუ არ ვსწრები, იმავე დღეს
საერთაშორისო კომპანიებმა მოუმატეს საქართველოს რკინიგზას თავის საკრედიტო რეიტინგი, რომლის ფასიანი ქაღალდები კოტირებს ლონდონის ბირჟაზე. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი, რა ტიპის და რა მასშტაბის ტყუილებთან და დეзинფორმაციასთან გვაქვს საქმე სამწუხაროდ. ბატონო, ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით მინდა რომ დავბრუნდეთ. ესე იგი, ხო გაქვთ კიდე რამე ინიციატივა, რამე პროექტი, რომელიც აი ამ მიმართულებით რაღაც ეფექტს მოგცემს. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენთვის სიღარიბის დაძლევა არის უმთავრესი ამოცანა. ჭარბვალიანობა არის სიღარიბის ერთ-ერთი წყარო, თუმცა ჩვენ გვაქვს აქ სხვა მნიშვნელოვანი პრობლემებიც, რომელიც ამავე დროს კავშირშია ჭარბვალიანობასთან და ბუნებრივია ერთ-ერთი თემა გახდათ ის, რომ ჩვენ გვაქვს ინიციატივები თუ როგორ მოვახერხოთ ის, რომ ჩვენი მოსახლეობა თავისი შემოსავლების ასე დიდ ნაწილს არ იხდიდეს საკრედიტო პროდუქტებში და ეს ადვილად მიღწევადი ამოცანა არ გახლავთ, მაგრამ ჩვენ ძალიან პრინციპული ნაბიჯები გადავდოთ უკვე ამ მიმართულებით, იცით რომ ლარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელსაც ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ვახორციელებთ. მაგრამ მეორე დიდი რეფორმა, რომელიც აუცილებლად იქნება წამყვანი ჩვენს რეფორმათა პაკეტში, ბუნებრივია ეს იქნება განათლების რეფორმა. საზოგადოებამ იცის, რომ ჩვენ სწორედ ამ კუთხით უყურებთ საქართველოს ეკონომიკის განვითარებას, რომ განათლების სექტორი უნდა გახდეს დომინანტი სექტორი ჩვენს ეკონომიკაში, ისე რომ მას კონდეს მინიმუმ ორნიშნა ციფრი მთლიანში და პროდუქტში. ეს არის ძალიან კომპლექსური რეფორმა და ჩვენ იცით, რომ პირველი ეტაპი დავაანონსეთ უკვე და როდესაც ჩვენ უკვე გვექნება სრული სტრატეგიის პრეზენტაცია, იქ უკვე ნიუანსებზე და დეტალებზე ვესაუბრებით საზოგადოებას, მაგრამ მთავარი ამოცანა იქნება სწორედ ის, რომ განათლების სექტორი გახდეს ყველაზე დიდი და დომინანტი სექტორი ჩვენს ეკონომიკაში, რომ ჩვენ შევქმნათ ადამიანური კაპიტალი საქართველოში და შესაბამისად საქართველო როგორც შედეგი შევიყვანოთ განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყანათა რიცხვში. ჩვენ გვაქვს გეგმა სიღარიბე როგორ დავძლიოთ, მაგრამ ამავე დროს თავი არ უნდა მოვიტყუოთ. ჩვენ საქართველოს ვერ შევიყვანთ განვითარებულ ეკონომიკათა მქონე ქვეყანათა რიცხვში, თუ ჩვენ განათლების სექტორი იქნა იმ დონეზე, როგორც არის დღეს და იცით, რომ 4-5%-ს არ აღემატება სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკის. ამიტომ ეს იქნება ის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მივახცევთ. თუ მივახცევთ ამ ამოცანაზე, თუ რაღაც წარმატება გვექნება, ამას მივხვდებით ძალიან მარტივად ინდიკატორია რა, რაშიც ვართ წარმატებულები, იმას ურტყავს ნაციონალური მოძრაობა. თუ ნაციონალური მოძრაობამ დაარტყა განათლების სექტორს, ეს იგი ყველაფერი კარგად მიდის რა. ესე იგი რა გამოდის, ბატონო ამუკა, რომ პრაქტიკულად სამიზნე ხდება ის დარგები, თქვენ ახსენეთ რბილი ძალა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ესე იგი ზუსტად ძირის გამოთხრა ხდება იმ დარგების მიმართ, აი ძალიან ტარგეტირებულად, რომელშიც რაღაცა წარმატება გვაქვს, ხო ასე? ეს არის სამწუხაროდ ის ხელწერა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით და ერთ-ერთ წინა მთავრობის ხდომაზე მე ზედმეტად ემოციურად მომიწია რეაგაციის მიცემა და მინდა ბოდიშს მოუხადო საზოგადოებას ამაზე, მაგრამ ჩვენ ვაკვირდებით, რომ რუსული რბილი ძალა ამ პროპაგანდაში, რომელსაც ახორციელებს საქართველოში, ცდილობს ამ პროპაგანდის სხვადასხვა კომპონენტებით ფაქტიურად შეაფერხოს ის პროექტები, რომელიც ემსახურება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. და სხვადასხვა ტიპის დეзинფორმაციით, ეგრეთ წოდებული fake news-ებით შექმნას ასეთი ასე ვთქვათ ილუზია, ხო? და ამისი მაგალითი გახდათ ის დეзинფორმაცია ჯაველინებზე, რომ თითქოს საქართველოს მთავრობა გეგმავს რუსეთს მიყიდოს სამხედრო სისტემა ჯაველინი. ამაზე დიდი ტყუილის მოფიქრება ხო ალბათ თეორიაში შეუძლებელია, მაგრამ სამწუხაროდ მე არ ვიცი ნებს დუნებლიეთ, მაგრამ ჩვენი ოპონენტები შემდეგ ამას ახმოვანებენ. ხო? და ეს არის სწორედ ეროვნული ინტერესებზე ძირის გამოთხრა. ამას სხვანაირად ვერ უწოდებ. ხა მე ჩემ თავს არ მიცემ იმის უფლებას, რომ სენსიტიურ თემებზე ვისაუბრ, მაგრამ ყველას კარგად მოგვიხსენება, რომ საქართველოს სწორედ 2 წლის უკან დაიწყო ესეთი ტიპის
შეიარაღების მიღება, მანამდე ეს ვერ ხდებოდა და მე ამიდა ამ დეტალებში შევიდე, მაგრამ საზოგადოებას კარგად მოიხსენება. ეს არის უზარმაზარი წარმატება ჩვენი ქართული სახელმწიფოსი, ხო? თუ რამეს შეიძლება ღალატი უწოდო, ღალატი უნდა უწოდო ასეთ რაღაცას, ხო? შემდეგი თემა, რა თქმა უნდა, რომელზეც შეუძლებელია ემოციების გარეშე შეხედო, ეს არის ცდილობა, რომ ქართული ჯარი შემოიყვანონ ამ ბინძურ თამაშებში, ხო? რა მნიშვნელობა აქვს ვინ არის ხელისუფლებაში? საქართველოს აქვს თავისი ეროვნული ინტერესები. და რა არის ეს ეროვნული ინტერესი? ხო, ეროვნული ინტერესი გახლავთ, რომ ჩვენ დავძლიოთ რუსული დეოკუპაცია და ეს მიზანი გადის წარმატებაზე, რომელიც ჩვენ უნდა მივაღწიოთ ევროინტეგრაციის გზაზე და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციაზე, ხო? და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ჩვენი რეფორმები სამხედრო სფეროში არის მთავარი, ხო? და როდესაც ახდენს ესა თუ ის პოლიტიკოსი თავის გამონათქვამებით, ხო? ცდილობას, რომ ქართული ჯარი შემოიყვანოს ასეთ ბინძურ თამაშებში, ხო? ეს არის ყველაზე დიდი ზიანი, რაც კი შეუძლია მან ზოგადად ქართულ სახელმწიფოებრიობას მიაყენოს. და აქაც ძალიან საინტერესო ფაქტებთან და ქრონოლოგიასთან გვაქვს ხოლმე საქმე. როდესაც დაიწყეს ამ ეგრეთ დეზინფორმაციის აგორება საქართველოს ჩვენს ჯარში მიმდინარე საკითხებზე, მე მივიღე ერთი დღის შემდეგ წერილი, ეს არის ოქტომბრის ბოლოს მიღებული წერილი ამერიკის თავდაცვის მდივნისგან, თავდაცვის მინისტრისგან, გენერალი მატისისგან, რომელიც მადლობას უხდის საქართველოს გატარებული რეფორმებისთვის და მინდა გითხრათ, რომ ეს რეფორმები და ის კრიტერიუმები, რასაც ჩვენ მივახციეთ, ბევრი ნატოს წევრი ქვეყანაც კი ვერ ასრულებს, ხო? და აღიღა ისმის მარტივი კითხვა, ხო? რას უნდა დაუჯეროთ ჩვენ, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის, თავდაცვის მინისტრის ასეთ ხარდაჭერის წერილს თუ იმას რომ ჩვენ ეს რაღაცას ვაკეთეთ ამ დეზინფორმაციას. ქართული ჯარი არის პოლიტიკის მიღმა. ეს არის ყველაზე ფასეული და ყველაზე წმინდა ინსტიტუტი ჩემი გადასახედიდან. შესაბამისად, როდესაც ნებისმიერ უპასუხისმგებლო ძალა ცდილობს რომ ეს შემოიყვანოს ამ ბიძურ კამპანიაში, ეს არის სრულიად მიუღებელი და ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო. ბატონო მამუკა, თქვენ ოცნების წარმომადგენლები ზოგადად ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე რაღაც ბევრად უფრო დიდ წარმატებაზე, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობამ მიაღწია თავის დროზე, ანუ მაჩვენებლებზეა ლაპარაკი. ამბობთ, რომ ბევრი მიმართულებით გაქვთ ბევრად უკეთესი მდგომარეობა. თუმცა იქვე აღნიშნავთ, ეხლა თქვენ მაგალითად მე გისმენდით პირველ არხზე, იქ დიდი ასე ვთქვათ ეთერი ქონდა და საკმაოდ დაწვრილებით ლაპარაკობდით, თქვენ ამბობდით, რომ თქვენი მიზანი არის ეს წარმატებები აისახოს უშუალოდ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრებაზე და პრინციპში ასე ვთქვათ ელექტორატიც მაშინ გრძნობს ამ სიკეთეებს, როდესაც ეს პირადად მას ეხება, ხომ? აი, ობიექტური საზომი რა არის თქვენი აზრით? ანუ როგორ უნდა გავზომოთ თქვენი წარმატება, როდესაც ეს ჯერ არ არის ასე პირდაპირ ასახული მოქალაქეებზე და ბევრი პრობლემაა ობიექტური. ეკონომიკური თვალსაზრისით ობიექტური საზომი გახლავთ ის, რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევძლოთ და ამ ქვეყანაში სიღარიბე ერთხელ სამუდამოდ უნდა დავამარცხოთ. ეს არის მთავარი კრიტერიუმი და ჩვენ ამ გზაზეც ბუნებრივია გვაქვს უკვე ხელშესახები ციფრები 10%-ით არის თითქმის სიღარიბე შემცირებული, მაგრამ მაინც ძალიან მტკივნეულ პრობლემასთან გვაქვს საქმე. ჩვენი მოსახლეობის თითქმის 21% ცხოვრობს სიღარიბეში და ეს არის ძალიან მძიმე გამოწვევა. შესაბამისად, პირადად მე ასე ვაფასებ, ხო? მთავარი კრიტერიუმი უნდა გახლავთ ის, რომ რამდენად, ასე ვთქვათ, ჩვენ ვამცირებთ სიღარიბეს და როგორ ვამარცხებთ ეს სიტყვაც მინდა ვიხმარო, ეს სიტყვაც მინდა ვიხმარო ამ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას. მაგრამ ოდესაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ეჭვის ქვეშ დააყენონ ჩვენი სვლა, გეზი, ხედვა, კონკრეტული შედეგები, რაც ჩვენ გვაქვს რეფორმების ნაწილში, რა თქმა უნდა, აქ
იმ პროპაგანდის ფონზე, რაც ისინი ახორციელებენ, ხო? აუცილებელია რომ ვიხელმძღვანელოთ რაღაცა ობიექტური კრიტერიუმი. რა უნდა იყოს ეს? რა უნდა იყოს ეს? ბუნებრივია ეს უნდა იყოს ის კრიტერიუმი, რითაც ხელმძღვანელობს მთელი განვითარებული მსოფლიო, ხო? საერთაშორისო რეიტინგები. რეიტინგები, რომელიც ეფუძნება ძალიან სოლიდური ინსტიტუტების კვლევებს. და აქაც იცით, ხო, საქართველოს აქვს უნიკალური შედეგები. ბოლო კვლევები, რაც სოფლიო ბანკმა გამოაქვეყნა, მე-6-ზე ვართ სოფლიოში ბიზნესის კეთების თვალსაზრისით და სოფლიოში მე-6 ადგილზე ვართ. ხო, კიდევ ერთხელ მინდა ხასი გავუსვა, ხო? და კიდევ ესე ვთქვათ, ყოფნით იმისი ასე ვთქვათ, ტყუილის რესურსი, რომ თქვა რომ საქართველოში ასე ვთქვათ ბიზნესი ვერ ვითარდება. Ჩვენ ფინანსთა მინისტრად ყოფნის პერიოდში ყველაზე დიდი წარმატება, რაც ჩვენ გვქონდა ამ თვალსაზრისით, იყო, როდესაც ჩვენ დაგვასახელეს მე-5 სახელმწიფოდ ბიუჯეტის ტრანსპარენტულობის თვალსაზრისით, როგორ გამჭვირვალედ იხარჯება ბიუჯეტიდან თანხები, ხო? ღია ბიუჯეტის ინდექსი ქვია ამას და ჩვენ ამ დროს გვესაუბრებიან, რომ ბიუჯეტის ხარჯები არ არის ტრანსპარენტული და გამჭვირვალე. Რა თქმა უნდა, მე ვიქნებოდი ყველაზე ბედნიერი, რომ ბიზნესის ინდექსში ვიყოთ არა მე-6, არამედ თქვა 56 ადგილზე და სიღარიბეში გქონდეს უფრო სიღარიბის დაძლევაში გქონდეს მეტი პროგრესი. რატომ? იმიტომ რომ მე-6 ადგილზე რომ მიაღწიო, ხო, ამ რეფორმები ჩვენ ვიცით ეს როგორ გავაკეთოთ, მაგრამ სამწუხაროდ სიღარიბესთან ბრძოლა ეს გახლავთ უფრო კომპლექსური პრობლემა. სწორედ ამას ვამოფაროთ ჩვენ, როდესაც საუბრობთ ეკონომიკის სწრაფ განვითარებაზე, აუცილებელია რომ სოციალური პოლიტიკა იყოს ისეთი, რომ ჩვენ ამ განვითარების კალაპოტიდან კალაპოტს მიღმა არ დაგვრჩეს რომელიმე საზოგადოებრივი ჯგუფი ან თუნდაც ერთი მოქალაქე და ნებისმიერი ქართული ოჯახი. ისე იგი ონკოლოგიური შავი ხვრელის გარდა იყო კიდე ძალიან ასე ვთქვათ უცნაური და ჩემი აზრით ძალიან დამაზიანებელი განცხადება ნაციონალური მოძრაობის ვაშეძე ლაპარაკობდა ქართული სპორტის დაფინანსებაზე, ლაპარაკობდა ფეხბურთზე, ცნობილი ასე ვთქვათ მათი შეხედულებები თეატრთან დაკავშირებით, ანუ ისე ის რაც ყველაფერი რაც შეადგენს რაღაც არამატერიალურ ღირებულებებს, რაც ბოლოს ახდენს იდენტიფიცირებას ჩვენსას ქართველებად, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანი მარტო ეს კი არ არის, კიდე აი თქვენ ახსენეთ ბატონო მამუკა, ესე იგი ორი ჩვენი მთავარი ინტერესი, ხო? ანუ უბრალოდ ჩვენი მთავარი ინტერესის რეალიზაციის ორი გზა, ნატოში ინტეგრაცია, ევროკავშირში ინტეგრაცია. ნატოზე გავიგე, რაც ახლა თქვენ ლაპარაკეთ ევროკავშირზე. ესე იგი გახსოვთ თქვენ პირდაპირ დესანტი გადასხეს, როცა ლაპარაკი იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი ასოცირების ხელშეკრულების შეფასების დოკუმენტის, ასე ვთქვათ, შეფასების დოკუმენტის გამოქვეყნება სანამ მოხდებოდა, პირდაპირ ჩავიდა გრიგოლ ვაშაძეც იქ იყო, დათო ბაქრაძეც იქ იყო, თავიანთი არხებით, თავიანთი კონტაქტებით ცდილობდნენ რას? საბოლოო ჯამში რას, როგორც თქვენ თქვით, რა მნიშვნელობა თავრობაში ვინ არის? ცდილობდნენ იმას, რომ საქართველოს მიიღო უარყოფითი შეფასება. რაც მე აისახებოდა ვიზა ლიბერალიზაციის შერებაზე თუ ძალიან ბევრ ცუდ რაღაცაზე, რაც ბოლოს ისე ქვეყანას არ ტყავს რა. პრაქტიკულად ხო, ესე გამოდის, რომ ძირს უთხრიან იმას, რაც არის ჩვენი თავარი ინსტრუმენტები. ნიკა სრული პასუხისგებლობით, რაც შემიძლია გამოცხადო, ეს არის სწორედ ის, რომ საქართველოს ევროპის ურთიერთობა, საქართველოს ნატოს ურთიერთობა არადოს აყოფილა ამ სიმაღლეზე. ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობა არადოს ყოფილა ასეთი ღრმა და ყოვლის მომცველი. ეს არის მოცემულობა და ეს არის საქართველოს ეროვნულ ინტერესში. და იმის მაგივრად, რომ ჩვენ ვისაუბროთ, ხო, როგორ შევძლოთ ის, რომ სანამ საქართველოს გახდება, თქვათ, ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი, რომ ჩვენ დამატებითი რაღაც უპირატესობები მივიღოთ, ხო, ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე, სხვადასხვა მიმართულებით, როგორ დავაჩქაროთ ეს პროცესი, ხო, ჩვენ ვხედავთ ამ სრულიად უპასუხისმგებლო ნაბიჯებს. შემდეგ ეს ყველაფერი ითარგმნება ისე დეზინფორმაციაში, მე სიტყვათა მარაგით შეიძლება არ მეყოს, რომ ეს ყველაფერი აღწერო, ხო? აი, ბოლო დღეების მაგალითი ავიღოთ. რამდენიმე დღის უკან, როდესაც ბრიუსელში იყო შეხვედრა ევროკავშირმა სპეციალურად საქართველოსთვის, როგორც ყველაზე წარმატებული ქვეყნისთვის აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში.
კიდევ ხაზი მინდა გავუსვა, როგორც ყველაზე წარმატებულის. ხო? ერთადერთი საქართველოსთვის შექმნეს ეს ფორმატი. სადაც ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან, ევროკომისრებთან განვიხილოთ ყველა მიმართულებით, ყველა განზომილებაში რა რესურსი გვაქვს უფრო მეტი ინტეგრაციის. ეს არის უზარმაზარი წარმატება. ის რომ საქართველოს ევროპულ ოჯახს დაუბრუნდეს, ეს ხო არ არის მხოლოდ ჩემი, თქვენი ან ჩვენი მშობლების თაობის ხედვა, ხო? ეს არის ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი. ხო? აქეთკენ მივისწრაფით, გვაქვს ასეთი პლატფორმა, იმის მაგივრად რომ ჩვენ საუბრობდეთ ამაზე, როგორ ჩავიდეთ უფრო მომზადებულები, ხო? რომ კონკრეტული შედეგი დავაყენოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენ ვიღებთ დეზინფორმაციას, რომ თურმე ვთქვათ საქართველოს ლამისა გამოაგდონ ევროპული სტრუქტურებიდან. ეს არის სწორედ ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო ციარული და სხვას ამას ვერაფერს დავარქვით, მაგრამ კიდევ ერთხელ მე მინდა დაუბრუნდე იმ სამწუხარო ფაქტს, რომ რბილი რუსული ძალა და მათი პროპაგანდისტული მექანიზმები გახდა უფრო ხილული ყველა მიმართულებით, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ცდილობენ ქართულ ოცნებას დააბრალონ ის თუ რა პრობლემების თვითონ დაგვახვედრენ ჩვენ და გადადიან ისეთ სფეროებში, სადაც წარმატება აღიარებულია საერთაშორისო დონეზე. ერთ-ერთი ბოლო ინფორმაცია რაც იყო, რომელიც მე რა თქმა უნდა გაუჭირდათ ეთყობა ამ თემის აწევა, გახდათ ის, რომ ვითომ ჩვენ პეინტენსურ სისტემებში, ვითომ თეა წულუკიანს ან მანამდე კახიშვილს რაღაც სპეციალური ოთახები ჰქონდათ, სადაც ადამიანებს აწამებდნენ. ხო? ან ის რომ 7 ნოემბერი ვითომ ბიძინა ივანიშვილმა მოაწყო და მსგავსი სისულელეები უკაცრავად ამ სიტყვის, მაგრამ ამას სხვას ვერაფერს დაარქმევ. ჩვენი რეფორმა პეინტენსურ სისტემაში წელს გაეროს ხდომაზე აღიარეს ჩემპიონ რეფორმად. ესე დავარქვათ, ხო? ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან ჩვენ გაეროში ამ ფორმატში თუ რამე ქონია წარმატება, ეს არის ყველაზე ხელშესახები. ის რეფორმა, რაც ჩვენ გავატარეთ, ის ჯოჯოხეთი, რაც ჩვენ ჩავიბარეთ 2012 წლის ბოლოს და ის შედეგი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ამიტომ ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან მარტივ მექანიზმებთან, რომლის გაშიფრაც საკმაოდ მარტივია. ეს არის საუკეთესო საბჭოთა ტრადიციების მქონე პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც ცდილობს მთავრობას დააბრალოს ის და ასე ვთქვათ, საზოგადოებას მიაწოდოს დეზინფორმაცია, რომ მთავრობა არის დამნაშავე იმაში, რაც თვითონ ჩაიდინეს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს. მაგრამ სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე, რომ ამ დეზინფორმაციის ტალღა აღმოჩნდა ასეთი მასშტაბური, ხო, ამას პრინციპში ალბათ არავინ არ ელოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს გამოწვევა. ესეთი გამოწვევები აქვს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. ეს გახდა სამწუხაროდ რუსეთის მთავარი სტრატეგია თავის მეზობლებთან ურთიერთობაში და შესაბამისად ჩვენი ამოცანაა, რომ ეს ყველაფერი ვამხილოთ და საზოგადოებას ჰქონდეს ობიექტური ინფორმაცია. ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ბევრი გამოწვევები, ჩვენ გვაქვს ბევრი პრობლემები, ჩვენ გვაქვს საკმაო ხარვეზები მმართველობით სისტემაში და იცით პარტიის თავმჯდომარის განცხადებები ამ საკითხზე, რომელიც იყო ბევრისთვის მტკივნეული, მინდა გითხრათ, მაგრამ ამავე დროს იყო ობიექტური. მაგრამ ამავე დროს ფაქტი გახლავთ ის, რომ მომავალ წელს საქართველოს ბიუჯეტი იქნება 13 მილიარდი ლარი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ის თანხა, რომ ჩვენ, თქვათ, ერთ წელიწადში დავძლიოთ ყველა ის პრობლემა, რაზე ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი. ჩვენ შევქმნით ეს რესურსი და აუცილებელია, რომ ჩვენ შევძლოთ ხელისუფლების ყველა შტომ ადგილობრივმა თვითმმართველობებმა, რომ კონკრეტული სიკეთეები მივიტანოთ ჩვენს მოქალაქეებმა და ამ რესურსიდან გამომდინარე. და აქაც მინდა, ასე ვთქვათ, სრული პასუხისმგებლობით აღვნიშნო, რომ ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, მმართველობითი სისტემა უნდა დააკმაყოფილოს, ეს ძალიან მაღალი სტანდარტი. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება საშემსრულებლო დისციპლინა, ჩვენ აუცილებლად გვჭირდება გადაწყვეტილებების ხარისხის გაუმჯობესება და რაც თავარია, საზოგადოებასთან კონტაქტი
და მათგან უკავშირის მიღება. ბევრი საუბრობს იმაზე, რომ რატო გააქტიურდა მთავრობა, ასე ვთქვათ, ყოველ წინა საარჩევნო პერიოდში. ჩემი შეხედულება ძალიან მარტივია, ხო? მთავრობა ამ რежიმში უნდა მუშაობდეს მუდამ. იქნება არჩევნები თუ არ იქნება და ბუნებრივია, ვინც ამ ტემპს ვერ დააკმაყოფილებს, მე ვფიქრობ, რომ ესეთი ხალხის სამსახურში ნამდვილად პირველი ტური ეს იყო ცივი შხაპი, ხო? თქვენი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი მოთქვა ჩვენთან სტუდიაში და მან თქვა, რომ 1 წლის განმავლობაში ბევრი რამ შეიცვლება. ბატონო მამუკა, ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ ერთი კითხვა გვინდა აუცილებლად დაგისვათ. დღეს ევრონიუსმა გამოაქვეყნა კრის ჰარისის სტატია, რომელშიც მოყვანილია ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პროგნოზია უფრო სწორედ ასეთი, რომ ზურაბიშვილი სავარაუდოდ გაიმარჯვებს და ის იქნება ბევრად დამოუკიდებელი ფიგურა, ვიდრე გიორგი მარგველაშვილი. თქვენთვის პირადად, აი თქვენ როგორი წარმოგიდგენიათ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი? მე ქალბატონი სალომე გავიცანი რამდენიმე თვის წინ. და ჩემთვის იყო ძალიან დიდი აღმოჩენა, როდესაც მასთან ერთად გავიცანი მისი შვილები. და როდესაც მათთან მქონდა, ასე ვთქვათ, ქართულ ენაზე საუბარი და კონტაქტი. მისი შვილები, ხარო შევხედოთ, ეს არის ფაქტიურად მეხუთე თაობა. იმის გათვალისწინებით, რომ სალომე ზურაბიშვილის წინაპრები 1921 წელს იძულებული იყვნენ საბჭოთა ოკუპაციის გამო წასულიყვნენ ემიგრაციაში. მე მიცხოვრია საზღვარგარეთ და კარგად ვიცი, მე ბევრი მეგობარი მყავს, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს და ემიგრანტების დარწმუნებული ვარ გვიყურებენ, მათ კარგად ესმით, რომ თუ რამდენად რთულია შენი ენა, შენი კულტურა და შენი ტრადიცია გადასცე შენ შვილს. არა თუ მეხუთე თაობაში, მეორე თაობის შემთხვევაშიც კი. ამიტომ ეს იყო ჩემთვის მართლა ძალიან ემოციური მომენტი, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს იმას თუ როგორი თვისებების მატარებელია ქალბატონი სალომე. ხო და მართლა ჩემთვის სრულიად გაუგებრია, როდესაც ჩვენ იმის მტკიცება გვიწევს, რომ ასეთი ქალბატონი, ხო? რომელიც ხელმოწერა ამავე დროს არის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტზე საქართველოს უახლეს ისტორიაში, მე თუ მკითხავთ, ეს იყო რუსული ბაზების გაყვანის თემა და მეორეს მხრივ და ადამიანი, რომელმაც 2008 წლის ომის შემდეგ თავის რუს კოლეგას იცით მიწერა, რომ თუ იქნება შესაძლებელი, რომ ქართული ანსამბლები ჩამოვიდნენ და მოსკოვში იცეკვონ. ერთს უწოდებთ, ესე იგი ერთს უწოდებენ მოღალატეს და მეორეს თურმე პატრიოტს. აი, ეს გახლავთ სწორედ მიუღებელი და რა თქმა უნდა, ესეც გახლავთ იმ პროპაგანდისტული მანქანის შედეგი, რომელზეც მე ვისაუბრე. რა თქმა უნდა, ვინც იცნობს ქალბატონ სალომეს, ყველა დამეთანხმება იმაში, რომ ის გახლავთ ძალიან პრინციპული ადამიანი და რა თქმა უნდა, დამოუკიდებელი და მე ვფიქრობ, რომ ის შეძლებს საქართველოს ინტერესების დაცვას ყველა ფორმატში. ის გაიმარჯვებს ალბათ, ხო, თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ხვალ გაიმარჯვებს და ეს იქნება ქართული დემოკრატიის კიდევ ერთი გამარჯვება. ბატონო მამუკა, ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე იყო ჩვენი სტუმარი. სერტიფიკატებს დიდი მადლობა სტუმრობისთვის. სალომე ზურაბიშვილი დღეს შეხვდა საქართველოს პატრიარქს, ხო და ჩვენმა ვებგვერდმა იმედი ნიუსმა გაავრცელა ამ შეხვედრის ფოტო მასალა, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს ფოტოები. კარგია. ძალიან მიხარია, რომ ეს შეხვედრა შედგა, ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონ სალომესთვისაც და ამორჩევლისთვისაც, მე ვფიქრობ. და იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში ერი და ბერი იქნება
ერთსულოვანი. ხვალინდელ ძალიან მნიშვნელოვან დღეს. ხვალ არჩევნებია, ხვალ გაირკვევა, ასე ვთქვათ, გამარჯვებულის ვინაობა. მანამდე ერთმა საინტერესო კაცმა რაღაც მიმართვა გაავრცელა დღეს. ხო, ეს იყო, ესე იგი, დღეს მიხეილ სააკაშვილი იქიდან, ასე ვთქვათ, მიმართა. ძალიან საინტერესო ფრაზებია, სხვათა შორის, რაღაც მომენტებში სული არ დაეთანხმო მას. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ფრაგმენტები. აი, მაგალითად, ასე დაიწყო სააკაშვილმა თავისი მიმართვა. ხვალ არის გადამწყვეტი ისტორიული დღე ჩვენი სამშობლოსთვის, საქართველოსთვის. ხვალ არ წყდება უბრალოდ ის, თუ ვინ გახდება საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი. ხვალინდელი დღის შედეგზე დამოკიდებულია საქართველოს არსებობა, საქართველოს დამოუკიდებლობის ყოფნა არ ყოფნა, საქართველოში ქართველების დარჩენა არ დარჩენა. როგორ შეიძლება არ დაეთანხმო კაცს? იზრდება რომ ხვალ არის მნიშვნელოვანი დღე, არ არის მარტო პრეზიდენტის არჩევნები, ეს არის საქართველოს ყოფნა არ ყოფნის არჩევანი, რაც თავარია, ხვალ გადაწყდება ქართული ხალხი წავა საქართველოსთან, ანუ ქართველების საქართველოში დარჩენა არ დარჩენის დღე არის ხვალ. ამის შემდეგ კიდევ უფრო აკონკრეტებს, ესე იგი ამაზე უფრო კონკრეტულად ლაპარაკობს. უბნებამდე მისვლის ამბავი. ჯერ მივალთ მაგამ, მივალთ. რაღაც ერთი ფრაგმენტი, აბა კიდევ ვნახოთ, ბევრი საინტერესო. ნახოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა არქნას ხვალ მათ თავისი გაიტანონ, საქართველოს დატოვებს კიდევ 1 მილიონი ყველაზე შრომისუნარიანი ქართველი. უკან მოუხედავად და ისინი ვეღარასდროს ვეღარ დაბრუნდებიან ჩვენს ქვეყანაში. ანუ რთულია ეხლა. რთულია არქნას მე. კიდევ შეუძლია ციტირება და მაგათ რომ გაიმარჯოს. თავისი გაიტანა. საქართველოს დატოვებს კიდევ 1 მილიონი, შეიძლება უფრო მეტიც შემიძლია შრომისუნარიანი ქართველი და ის აღარასოდეს აღარ დაბრუნდება საქართველოში. ვიცი, ერთი წუთით. ამიტომ რო გაიმარჯვა ნაციონალებმა, ნუ მართლა ამ განწყობით არის. ხალხი ძალიან ბევრს ვიცნობს ლაპარაკობს, რომ წავა. ერთი ნაწილი იმით იზრდება, რომ შევაკვდები, მეორე ნაწილი არის ვიცამოს, რომ მე აქ ჩამოსული აღარა. კარგი, ამიტომ მოვუსმინოთ კიდევ ერთხელ, ანუ კიდევ ერთ ფრაგმენტს, ერთი წუთით. მე მგონი ეს არის სამარშრუტო ტაქსი, აბა მოვუსმინოთ. თუ თქვენ მიდიხართ რეგიონებში და მანქანაში, მარშრუტკაში გაქვთ თავისუფალი ადგილი, გთხოვთ წაიყოლეთ ის ხალხი, ვისაც საშუალება არ აქვს და მათაც მიაცემიეთ ხმა თავის ქვეყნის გადასარჩენად. ხალხო, მართლაც თუ თქვენ ხვალ აპირებთ წასვლას რეგიონებში თბილისიდან. იქნებიან ეს თქვათ აქ დროებით სამუშაოდ ყოფილი ადამიანები თუ იქ დარეგისტრირებული ადამიანები. თუ გაქვთ თავისუფალი ადგილი მანქანებში და სამარშრუტო ტაქსებში, წაიყვანეთ თქვენი მეგობრები, მეზობლები, ყველანი, ვისაც ამის შესაძლებლობა არ აქვს და მიაცემინეთ ხმა ნაციონალების წინააღმდეგ საქართველოს გადასარჩენად. და ბოლოს. ნამდვილად. არა, ბოლოს ყველაზე მაგარია. მოვუსმინოთ. აბა თქვენიცით. აბა თქვენიცით. მეტი რა ქნას. და რა ვიცი, რა უნდა თქვას. ხო, ჩვენი სტუმარი დღეს ეხლა შემოგვიერთდება სტუდიაში, არის ბატონი დავით მაყრაძე. ის აქ არის ეხლა. საღამოშიდობისა. საღამოშიდობისა. მოგესალმებით. ბატონი დათო, ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში თქვენ დადიოდით რეგიონებში და ხვდებოდით საქართველოს მოქალაქეებს. ესე იგი, მანამდე პოლიტიკური აქტივობა თქვენგან არავის, ასე ვთქვათ, არ შეუმჩნევია. საერთოდ ბევრი ადამიანი იყო, რომელიც ბოლო დღეებში გამოჩნდა, ასე ვთქვათ, და მანამდე არ ჩანდა. პოლიტიკურ აქტივობას უბრალოდ ვისაც უნდა აქტიურა, ისინი არ აქტიურობდნენ და ძალიან. ესე იგი, ბატონო დათო, რას ვაკვირდებოდი ბოლო პერიოდში, რომ თვითონ აი ესეთმა ცნებამ, როგორც არის სამოქალაქო აქტივიზმი, მიიღო ძალიან ირონიული სასაცილო ფორმები. ბოლო პერიოდში, სანამ დაიწყებოდა ეს არჩევნების ციებ-ცხელება. ესე იგი, სამოქალაქო აქტივიზმის სრული შეპყრობილი ხალხი პრაქტიკულად გადავიდა უკვე იმაში, რომ ეს გადაიზარდა რაღაც ექსგიბიციონიზმში, დაკარგა ამ ცნებამ ყველანაირი, ასე ვთქვათ, თავისი რეალური შინაარსი, გაფერგთალდა. დაწყებული იმით, რომ
მე არ ვაკენებ არც ერთ ამ გამოწვევას. თქვათ ეს იყო ice bucket challenge, როცა მთელი თბილისი, მთელი საქართველო თავზე ესხოდა ყინულიან წყალს. არ ესმოდათ რის გამო, საერთოდ არ იცოდნენ რა დაავადებაზეა ლაპარაკი. მაგრამ ეს წამხედურობის გამო, როგორც რუსები იტყვიან, პაკაზუხობის გამო აკეთებდნენ ამას ყველაფერს. მე ძალიან ბევრი გამოვლინება ახლა ხან იღებენ გამონაბოლქვებს და მას მანქანა რომელიც გამოყოფს და გამონაბოლქვს იმის ფოტოს და ცუდი არ არის არც ის არ არის ცუდი კეთილშობილური მიზნები როგორც ის მაგალითად ავატარად რო აყე მე ვარ შარლი ებდო ეძახდა მთელი საქართველოს ჩართები იყო ქუთაისი და მაგრამ ეს ყველაფერი მე ვარ სანდრო გეთქვათ მე ხო აი ზუსტად ეს ყველაფერი კარგავდა თავის რეალურ შინაარსს დღეს უკვე როცა მართლა გადარჩენეს და ყოფნარყოფნაზეა ლაპარაკი თქვენ და თქვენმა მეგობრებმა მართლაც დაგვანახეთ ყველას რეალური შინაარსი სამოქალაქო აქტივიზმის. რა იყო ეს თქვენთვის, რატო გადაწყვეტეთ ამას ჭაბმა და რას იღებდით ხალხისგან? აი ამ დროს. ხალხმა მოახერხა კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმები ტელემაყურებელს, იმედის მაყურებელს. გადმორთონ მოუწოდეთ თუ სხვაგან სხვას ახებს უყურებენ უთხარით თქვენ მეგობრებს, ნაცნობებს. თვითორგანიზება მოახერხა ჩვენმა მოსახლეობამ. ძალიან მაგარი ხალხია ჩვენთან. ძალიან მაგარი კიდევ ერთხელ ყოველ ნაბიჯზე წმუნდება ყველა, ვინც განწყობილი არის დასარწმუნებლად და რომ დაინახოს, დასანახად ვინც არის განწყობილი, დაინახავს. მოსასმენად ვინც არის განწყობილი, მოისმენს. ამ ხალხის გულის თქმა არის უწრფელესი, ნამდვილი, მართალი და სამართლიანი. რეალური საფრთხე როგორც კი დაინახა, რევანშის, აგრესიული რევანშის რეალური საფრთხე როგორც კი დაინახა, ხალხმა თვითორგანიზება მოახერხა. აი ამ წიაღიდან აღმოცენდება ძალიან საინტერესო ბევრი რამე, რაცაც ეხლა წინ და წინ შეიძლება არ იყოს ამაზე მართებული საუბარი, მაგრამ ძალიან მალე გამოაშკარავდება, რომ აი ამ სპონტანური მოძრაობიდან რომელიც ხალხის წიაღიდან წამოვიდა, მოსახლეობის წიაღიდან, ეს არ არის წინასაარჩევნო მოძრაობა. ეს ვნება სახში არ შებრუნდება, იმიტომ რომ ეს ვნება ნაკარნახევია სამართლიანობის განცდით, თვითგადარჩენის განცდით და მომავლის რწმენის განცდით. კეთილშობილების ვნებით არის ყველაფერი ნაკარნახევი. საქართველოს მომავლის რწმენით არის ნაკარნახევი და ამიტომ აქ ძალიან საინტერესო მოვლენებთან გვექნება ძალიან მალე საქმე. მაგრამ ამაზე კიდევ 2 წელი გვექნება ჩვენ 2020 წლამდე და ბევრი გვექნება საუბარი, სხვა შორის ძაფრი ალბათ, ვინაიდან ეს არ არის ისეთი მოსალოდნელი რაღაც სიამტკბილობის დიალოგები არ იქნება, რა თქმა უნდა, მომავალში, მაგრამ საქმიდან გამომდინარე და არა თქვათ რაღაცა ვიწრო ინტერესებიდან გამომდინარე. აი თქვენ შეგიძლიათ თქვათ უკვე, აი რაც თქვენ ნახეთ პრაქტიკულად, როცა პირდაპირ შეეხეთ ამ ხალხს, ხო? თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ მართლა რეალურად ხდება ფორმირება სამოქალაქო საზოგადოების, უფრო ნაღდის ისეთ კი არა სელაპებს რო იცავენ და ამაში რო გრანტებს იღებენ. ნაღდი სამოქალაქო საზოგადოების ფორმირება. სამოქალაქო საზოგადოება არ არის პოსტი, სადაც თქვათ ან მერაბიშვილი, ან ვინმე დღევანდელი ხელისუფლებიდან ვინმეს დანიშნავს. არ ინიშნება სამოქალაქო საზოგადოებად ადამიანი, ესეთი პოსტები არ არსებობს. ეს არის ბუნებრივი პროცესი, რომელიც კიდევ ვიმეორებ, ხალხის წიაღიდან მოდის. აი გაჩნდა თავისით ჩდება სამოქალაქო, უბრალოდ არსებობს სამოქალაქო საზოგადოება, მაგრამ ამოდის ზედაპირზე, ამოდის ცხოვრების ზედაპირზე, თავისი მოქმედების გააქტიურების ხარჯზე, თავის ენერგიის დახარჯვის ხარჯზე. ეს არის ხარჯზე უცხადესი. ესე შედგა მაშინაც სამოქალაქო საზოგადოება იყო ის, რომელსაც არბევდნენ ნაციონალები, ძვლებში ამტვრევდნენ და საკუთარი რისკის, საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად, საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად 9 წლის მანძილზე სახში არ შევიდა ეს ხალხი. უფრო სხვა დროს ვისაუბროთ, მაგრამ ამ ხალხის იგნორირების მცდელობა სახეზე იყო, ნაციონალებთან აღრევის პროცესი სახეზე იყო და ამდენად ამ ხალხმა კვლავ ჩათვალა საჭიროდ ისევ ცხოვრების აქტიურ ზედაპირზე ამოსვლა. მოქმედების გააქტიურება საჭიროდ ჩათვალა და დღეს სახეზე გვაქვს აი ეს სამოქალაქო საზოგადოება, რაც არავისი დანიშნული არ არის. ეს არ არის კიდევ იმეორებ დანიშნული პოსტი, რომელიმე თანამდებობა, რომელსაც ხან კაპიტან გიგაურს დანიშნავენ, ხან ვინმე გამგებელს დანიშნავენ დღევანდელს. ნაწყენია ხალხი ძალიანო ოცნებაზეო. რეგიონებში ეს საგრძნობიაო. აი თქვენ რომ ხვდებოდით ამ ადამიანებს, რას ისმენდით მათგან? იცით რა, მე მარტო ეხლა კი არ გავედი, ეხლა უბრალოდ ტელევიზიამ გადაიღო და საერთოდ სულ დავდივარ, მარტო უცხოეთში არ დავდივარ, სხვათა შორის რეგიონებში. აი აუცილებლად სოფლებში მართავ წიგნის პრეზენტაციებს, რა ქალაქ
ქალაქებში, საქართველოს ქალაქებში ძალიან მშობლიურ სივრცეს აქვს სხვა სიმძაფრე რა. ყოველთვის უფრო ის ხალხი გაინტერესებს ვიდრე 900 იქით და თქვა კონტინენტს გამო. ნუ თუმცა ისიც ძალიან საინტერესოა. ხალხი ნაწყენი კი არ არის. ხალხი ეს ხალხი ჩვენი ხალხი არის ბუტება. არის ბუტება, საერთოდ ეს ხალხი არსად არის ბუტება. შედეგებმა ხო აჩვენა. არჩევნების შედეგებმა ის კი არ აჩვენა რომ გაიბუტა ხალხი. არჩევნების შედეგებმა აჩვენა ის რომ ჩვენ ღირსება გაგვაჩნია, ამ ხელისუფლებას დაანახა. ხვალ ნაციონალურ მოძრაობას გაისტუმრებს ეს ხალხი პოლიტიკურ წარსულში, რომელიც ძალიან ხელოვნურად ძალით გააქტიურეს და ნუ ეს უსუსური მცდელობებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხალხი ის ხალხია, რომელიც თავის ღირსებას ატარებს და ეს ღირსების ტარება არ არის ერთჯერადი აქტი. ამ ხალხმა ამ ხელისუფლებას უთხრა, რომ ჩვენ მარტო ნაციონალების დროს კი არ გვეღვიძება ღირსება. ეს ჩვენი სიცოცხლის წესია და ცხოვრების წესია, რომ ღირსეულად გვინა ამ ქვეყანაზე ცხოვრება. და მოვითხოვთ და ამ ხელისუფლებას ჩააყენებს ხალხი თავის სამსახურში და ეს პროცესი გაგრძელდება. და სხერპლისა და დამნაშავის აღრევა აღარ იქნება. გაემიჯნება, ვაიძულებთ და საერთოდ მოქალაქე ყოველთვის ჯობია გარანტირებული იყოს, რომ მის აზრს გაითვალისწინებს ხელისუფლება, ვიდრე მის კეთილნებაზე იყოს დაიმედებული და ეს ანგარის გაწევა საზოგადოებრივი აზრის, მოსახლეობის აზრის, მათ დიდ სულოვნებაზე იყოს დამოკიდებული. ეს დამთავრდა, ეს არ გაგრძელდება და კიდევ ვიმეორებ დიდი დრო ბევრი დრო გვექნება საამისოდ 2 წელი არ არის მცირე დრო ძალიან საინტერესო მოვლენები განვითარდება მაგრამ რაც მთავარია ხვალინდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი უმნიშვნელოვანესი მე გამიკვირდა რომ შემოვიდით თქვენ კიდე სააკაშვილს უსმენთ ამ კაცს ვაშაძე აღარ უსმენს ვერთობით ვაშაძე აღარ ვერთობით ვიცი რომ ვერთობით მეც გავერთე და ხუმრობ თუ მე გულწრფელად გეუბნები ამ კაცს ვაშაძეც აღარ უსმენს იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის იმდენად კომიკური ვაშაძეს მე მგონია ეს დიდი ხანი არავის უსმენს და არის იმ საბრალო და სავალალო დღეში რა დღეშიც არის მაგრამ არის ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი ხვალინდელი დღე ძალიან დიდი ხნეობით ვარ სავსე იმიტომ რომ ამ ხალხს ყოველთვის ვისაც ვესაუბრები თუ პირისპირ არ ვდგევარ ჩემ ფიქრში არსებობენ ჩემ განცდაში არსებობენ მათი გულისწყმა უნდა ატარო ადამიანმა და შენი გულისწყმა გაუზიარო რა თქმა უნდა ყოველთვის რატომღაც თანხმდებოდა ეს ყველაფერი რა არასოდეს ის არ მქონია ხოლმე ჰარმონია იყო ყოველთვის ყოველ შემთხვევაში თუ არ იყო მე ვცდილობდი რომ ჰარმონიაში მე და მე თმოდა შევსულიყავი ჰარმონიაში ოღონდ არა პრინციპების დათმობის ხარჯზე თუ არა პირიქით ვცდილობდი ხოლმე დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ხვალ საქართველოსდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი ჩვენ მოსახლეობას ვეუბნები არც ერთი ხმა საქართველოსდან არ ეკუთვნის საბჭოთა რუსეთს და ამხანა გვაშაძეს ქართულმა ღირსებამ ქართული თავმოყარეობა თუ თავის ღირსეულ სიმაღლეზე დადგა საერთოდ ზერო უნდა იყოს ვაშაძის მიმართ გაწვილი ხმები ნამდვილად ზერო უნდა იყოს იმიტომ რომ საბჭოთა რუსეთს რისი ოფიციალური წარმომადგენელიც არის ამხანაგე ვაშაძე არ ეკუთვნის საქართველოსდან არც ერთი ხმა არ ეკუთვნის და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ხალხი გამოვიდა ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა რუსთავის ჰიპნოზიდან და ეს ნელ-ნელა გამოვა და 2020 წლისთვის ჩვენ ყველაფერს ვეცდებით რომ განჯადოება მოხდა ჰიპნოზიდან გამოდია ეს ნაციონალური მოძრაობა დარჩება როგორც როგორც ხვდებიან დღეს ძველი არაერთი პარტიის ნარჩენები აქა-იქ ხანდისხან შეხვდებიან. ნუ ეხლა ის სექტა მცირეწლოვანი სექტები იქნებიან ესე 2020 წლისთვის აღარაფერი სერიოზული ამ მოძრაობიდან არ დარჩება. არა იმიტომ რომ ჩვენ ესე გვინდა, არამედ იმდენად თავისი ამაზღრზენი ცხოვრების წესი დაახსომეს და დაამახსოვრეს ქართულ ხალხს თავი, რომ ეს არის გარდაუვალი. ეს არის გარდაუვალი უბრალოდ პინაზე სასტორის პინაზე ერთ პინაზე ძალიან კაფეო არჩევანი ერთ პინაზეა სასტორის ერთ პინაზეა საბჭოთა რუსეთი ამხანაგე ვაშაძის წარმომადგენლობით მეორე პინაზე არის ევროპული საქართველოს ნათელი მომავალი ძალიან მარტივი არის არჩევანი ძალიან მარტივია და მე ამ ხნეობის საფუძველი გამაჩნია ამ ხნეობის ეს არ არის ჩემი რაღაცა მარტო კაცის სულიანი მდგომარეობა ეს არის აი
100,000-ობით ადამიანის ხმა, რომელიც მზად არის, რომ დაუპირისპირდეს ძალადობას და აღკვეთოს სამუდამოდ ქართული პოლიტიკური ცხოვრებიდან ის სისასტიკე და ის ავიზნე, რომელთაც ნაციონალურმა მოძრაობამ ამ აღარც მინდა მათი ხსენება დაამახსოვრა თავი ხალხს. ბატონო დათო, ძალიან დიდი მადლობა. დავით მახრაძე, პოეტი, იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა. ეს იქნება ძალიან დიდი ხვალინდელი დღე, ძალიან დიდი სახალხო სულელობა, სახალხო დიდი მანიფესტაცია, თავად არჩევნებია დიდი მსვლელობა ქართველი ხალხისა და საქართველოს მოსახლეობის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ისურვებ გამარჯვებებს. ასევე. რამდენიმე ადამიანი, ბატონი დათო, ისეთი იყო ხოლმე პოლიტიკურად აქტიური, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ხდებოდა, ჩვენ გვახსოვს ის ყოველთვის ჩანდა ხოლმე, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან კრიტიკულ მომენტში ჩნდებიან ხოლმე და აი რამდენიმე მაგალითად ძალიან საპატივცემულო ადამიანმა გამოხატა თავისი აზრი აი ამ არჩევნების წინ. მე ზოგმა ეს დაწერა Facebook პოსტი, ზოგიერთი გადაცემაში გამოჩნდა. ერთ-ერთი მათგანი ეს არის ფილოლოგი ლევან გიგინეიშვილი, რომელიც არის თან ჩემი კლასელი, ეხლა ვიტყვი ამას. და არის სტუდიაში და შემოგვიერთდება. და ლევანის ამ ასე ვთქვათ პოზიციას, შეფასებას მოჰყვა დიდი ასე ვთქვათ აშიოტაჟი, საღამოშვიდობის. მივეცი თავისუფლება და ვთქვი, რომ ყველგან ვამბობ ამას, მაგრამ ეთერში არ მithvams, რომ ლევანი არის ჩემი კლასელი. ძალიან დიდი ხმაური მოყვა შენ ასე ვთქვათ პოზიციას, შენ აზრს, რომელიც გამოთქვი აქ იმედის ეთერში. ესე იგი, მისი ეთერში მოყვანა რართულია, ეს არავინ არ იცის, როგორ არ უყვარს. მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანი მოხდა როგორც ჩანს და ამიტომ გამოჩნდა. აი, ის რეაქცია, რაც მოყვა შენ პოზიციას. აი, ამას როგორ შეაფასებ? იმიტომ რომ შენ ძირითადად რაღაც აი ამ მიმართულებით ლაპარაკობდი პირისპირის ეთერში, ხო? რაღაც ნეობაზე, ასე ვთქვათ და ასე შემდეგ. რა რეაქცია იყო ეს და იყო თუ არა ეს ჯანსაღი ადამიანის პოზიციაზე და აზრზე? იცი რომ ბევრი პოსტი არ წამიკითხავს, რაც იყო ძალიან ისეთი პოზიტიური პოსტები, რაკაიეროს გამოხდი, ზოგი იყო ძალიან ნეგატიური და ის დაუსაბუთებლად რაღაცა და მნიშვნელოვანი ისაა რომ მე არაფერი ისეთი მეგონი არ მithქოს და ცოტა მიკვირს რომ რაღაცა ელემენტარულ აპრიორული რაღაცების დაცვა ხდება საჭირო და იმდენად ისეთი განსაკუთრებით სიცხადეს დანახვა გახდა პრობლემა. ხო და ეს მომენტი იყო, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ნაციონალების დაბრუნება არის წარმოუდგენელი, ეს უკან დაწევს ქვეყანას, არანაირად არ გაერთიანებს ვაშაძე ქვეყანას, რომელიც აანონსებს გამოშვებას იმ ხალხის, ვისთანაც ამდენი რაღაცა იყო ასოცირებული, ამდენი სისტემური ძალადობა და ასე შემდეგ და ეს უტიფრობა იყო და ჩემთვის ეს წარმოუდგენელია. ამიტომ მე ვლაპარაკე სინანული და კრიზისზე, ზნეობრივ ნიურნბერგზე. ზნეობრივ ნიურნბერგი არ ნიშნავს, რომ ეს არ არის მარტო წინა ხელისუფლების შეფასება, ანუ ჩემი შეფასებაც არის. მე ჩემი თავიდან უნდა დავიწყო ეს ზნეობრივი ნიურნბერგი. გერმანელი ხალხის ბრალი არ იყო, რომ ჰიტლერი იყო მათი ლიდერი, როგორ არ იყო, შეუძლებელი არ ყოფილიყო. ამიტომ ჩემი რა წილი იყო იქ, რომ მე არ ამოვიღე მაშინ რაღაც მომენტში ხმა, ხო, ისე არ ამოვიღე ხმა, როგორც შემეძლო ამოღება, დაუშვათ რამდენი რამის გაკეთება შემეძლო, რაღაცა სივრცე არ დამეთმო ამ ბოროტებისთვის და არ გავაკეთე ეს და ჩემი დიდი კრიზისია ეს. კრიზისი, დღევანდელი კრიზისი, კაი სიტყვა კრიზისი არის ბერძნულად სასამართლო. ანუ კრიზისი, სასამართლო კარგი, ეს ზნეობრივი სასამართლოა ჩვენი, რომ აი რატომ მივედით ისევ აი ასეთ უსკრულის პირას და რატო არის ასეთი რისკი ისევ, რომ შეიძლება მობრუნდეს ის ძალა, რომელსაც არანაირი სიგნალიც კი არ აქვს, რომ ეს სხვანაირად იქნება, ან მოინანიან რამე. სინანული ხო არ შეიძლება ხედვის garaშე. სინანული, აქამდე ვთქვი, მეტანოია არის გონების შეცვლა, არა სხვა გონებით შეხედვა. ანუ ჭეშმარიტი გონებით შეხედვა რეალობაზე, ამიტომ შეძრწუნება იმითი, რაც აქამდე ვაკეთებდი. ანუ საგნებს საკუთარი სახელები თუ არ დავარქვი, სინანული არ იქნება. სინანული არ არის რაღაცა ფსიქოლოგიური განცდა. სინანული არის სოფხედლობითი აქტი. ამიტომ საგნებს საკუთარი სახელები უნდა დავარქვათ და რა შვებიან ახლა აი ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები ორველურ ენას ქმნიან, რომ
გადაცდომები, შეცდომები, შეგვეშალა, არ არის ეს ის ტერმინები. მაშინ ჩემი ზნეობრივი ნიურნბერგიც არ მოხდება. თუ მე ვიტყვი ეს უბრალოდ შეცდომები იყო. მაშინ მე რატო ვიღავ თქვა, რომ ანუ შეცდომების წინააღმდეგ არ ვიღებდი ხმას, მე ესე ჩემი ბრალი არ ყოფილა. მაგრამ ეს არ იყო უბრალოდ შეცდომები. ეს იყო ძალიან დიდი რაღაც არქეტიპული რაღაცა ბოროტის სტრუქტურები გაჩნდა, რომ მე შემიძლია თურმე ადამიანი დავჩაგრო, მისი ღირსება შევლახო, საკუთრების უფლება შევლახო, წავიყვანო სახლიდან და ფაქტიურად ძევლად ავიყვანო, მე ოჯახს უნდა ეშინოდეს, არა წამონიქ ციხეში და ესეთი რაღაცები უბრალოდ წარმოუდგენელია, ხო არ შეიძლება ეს რაღაცა მოხდეს და ეს ყველაფერი დიდ იდეის სახელით, სახელმწიფოს შენებლობა და რა ვიცი, რაც დაარქვი, მოდერნიზაცია დაარქვი და ევროინტეგრაცია დაარქვი. ჩვენ გვინახავს ისეთი მოდერნიზაცია. ეს ხო ძველი ამბებია ეს. ყოველთვის ხდება, ადამიანები აბიჯებენ სამწუხაროდ აი ამ ფოცხს და ისევ ერთდაიგივე ფოცხს აბიჯებენ რუსული ანდაზა, მაგრამ მომწონს ანდაზა. აი შეგეთუბა ზუსტად რა ესე იგი ფოცხი. ესე იგი თქვენ ახსენეთ მე მგონი ამ შემთხვევაში ზუსტად იმ აზრით, რასაც დებდა ამ სიტყვებში ანთროპოლოგიური კატასტროფა მერაბ მამარდაშვილი, რომელიც ესე იგი ამბობდა, რომ ყველაზე მეტად მეშინიო ამ კატასტროფის, ესე იგი ეს უარესია ვიდრე ეკოლოგიური კატასტროფა, ეს უარესია ვიდრე კოსმოსური კატასტროფა, ვიდრე ეპიდემიები. ეს არის ის მომენტი, როცა უარყოფთ ქრისტიანულ კულტურულ კოდს. ანუ პრინციპში რას უარყოფთ? იმას, რაც ჩვენ გვაკავშირებს ევროპასთან. ევროპულ კულტურულ კოდს უარყოფთ. რას? იმას, რომ ადამიანი არის, თქვა, პრინციპულად თავისუფალი არსება, მაგრამ მას იმავდროულად ეს გულისხმობს იმას, რომ აქვს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე, მოყვეს წინაშე, ვერთის წინაშე. მე არ გავაიგებდი ამას მარტო ევროპასთან, ეს ზოგადკაცობრიულია რა, ხა აზილს არ აქ ეს ადამიანური ფენომენია, ხა იგივე მარდაშვილი იტყოდა, რომ ბუდიზმის ბუდისტურ ტექსტს ვკითხულობ, იმიტომ რომ იმაშიც ადამიანს ხედავ მე. ადამიანი თუ არ დავინახო, ვერანაირ ტექსტს ვერ წავგიძა. ეს არ არის მარტო ევროპა. ეხა ვარ თუ არა ანთროპოლოგიური კრიზისის წინაშე. აი ხვალინდელი დღე. რა თქმა უნდა, ანთროპოლოგიური კატასტროფის წინაშე. ამიტომ რა დროს გირგვლიანია არ არის ეს საერთოდ სიტყვა ქრისტიანის, იმიტომ რომ რა დროს გირგვლიანია ქრისტიანი ვერ თქვის, ქრისტიანმა უნდა თქვას, ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს სარს მარადის, გირგვლიანი ჩემი ცოდვაც არის, იმიტომ რომ მე არ ამოვიღე სათანადოდ ხმა მაშინ, ხო? რაღაცა კი ვთქვი, მაგრამ ისე არა შეიძლება უფრო მეტი უნდა მეთქვა, არ არის ეს საკმარისი, ხო? რაღაცა მეც დავაშავე ესე იგი, რომ გირგვლიანამდე მივიდა საერთოდ საქმე, რომ მაშინ დაუშვათ მომწონდა შეიძლება რომ ცოდვა გამხელილი ჯობსო, ხო, რაღაც კორუმპირებულები, აჰა, გამოიყვანეს სახლიდან, არ მომწონდა, მართლა გითხრა, არ მომწონდა ეს, მაგრამ მაინც ხო შეიძლება რაღაც მომწონებოდა და უშუალოდ კორუფცია არ იყოს, გამოიყვანონ საცვლების ამარას 3 საათზე ღამე. ხო, აი ამაზე დამაბან დაუშვა. ან თქვა, რომ ბასილ კალავიშვილი და მისი მრევლი ხო თვითონაც როგორ ძალადობდნენ ხალხზე და თმებს კრეჭდნენ და რაღაცა წინებს უწვალდნენ და 1-2 მოხდეთ მუშტი. აი ასეთ რაღაცებს რომ ჩავყლაპავ, მერე მოხდება ვალერი გელაშვილი, მერე მოხდება სანდრო გილიანი, მერე დაცურებას აღარ ექნება საზღვარი და ჩემი ბრალიც არის. ამიტომ საზოგადოებამ რაღაც ეს კრიზისი უნდა გამოიყენოს საკუთარი თავის გამოსასწორებლად. საკუთარი თავი დაადანაშაულოს, იმიტომ კი არა რომ მაზოხისტურად რაღაც ცოდვა ჩემი წინაშე შენს არს მარადის არ ნიშნავს რომ მე ჩემ თავს არ უნდა ვაპატიო. ჩემ თავს ის ცოდვა უნდა ვაპატიო, მაგრამ უნდა ჯერ დავინახო ეს ცოდვა და ჩემ თავსაც და სხვებსაც შემეძლოს მე ვაპატიო. რა თქმა უნდა, ყველას უნდა მქონდეს სურვილი რომ მოინანიოს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც და მე თუ ისინი ამას გააკეთებენ და საგნებს საკუთარ სახელს დაარქვენ და გიორგი აბდალაძეს არ ეტყვიან პირში რომ შეცდომა გქონდა და ამიტომ ვაპირებდი ჩემს წამებას და ამიტომ ვაპირებდი ჩემს ხელოვნურად მოღალატედ გამოცხადებას რომ დღეს 3 დღის წინ მოუხსნეს ხო ეს ბრალდება და კიდე ტვირთის ქვეშ დადიოდა და ეს უბრალოდ შეცდომა იყო. ეს ხო მისი ხელახალი შეურაცხყოფაა რომ ასე უნები ასე და ჩვენ ველაპარაკეთ და როგორ ეს ბრაზი მაინც არა აქვს მოხსნილი აი გაბრაზებული მაინც არის. აქ არის საგნებს საკუთარი სახელი დაერქვა. მე ვერ მოვინანიებ თუ ვერ დავინახე ჩემი სიღრმე, ჩემი ის რაც გავაკეთე. ეს მონანიება კი კარგი არის. მონანიება არ ნიშნავს დავიწყავს. მე სულ უნდა მახსოვდეს რა გავაკეთე, იგივე არ გავიმეორო. ამიტომ არის რომ ეს მთელი ეს გერმანიაც ახსენებ ამას რომ სუიხსენებენ ყოველ წელი არ გავა რამე არ დაწერონ, რამე ფილმი არ გადაიღონ, რომ მათი ეს ყოველთვის თვალწინა აქვს რომ იგივე არ გააკეთონ. ყოველთვის ეს რაღაცა აწუხებთ კაი გაგებით რომ ეს ზამბარასავითაა შეწუხება რომ არასდროს არ ჩავიდნენ იგივე დანაშაული. 600,000 ადამიანი უჭერს მხარს ამ პოლიტიკურ ჯგუფს.
აი ეს ციფრი შენთვის რამეზე მეტყველებს თუ არა, იმიტომ რომ პოლიტიკოსები რაღაც უფრო მსუბუქად ლაპარაკობენ ხოლმე ამ საკითხზე და ამბობენ რომ რაღაც ეს ხალხი დაბნეულია, ასე ვთქვათ, ანუ ერიდებიან ამის ახსნას. რადგან ამ ჭრილში ვლაპარაკობთ? 600,000 ადამიანისთვის ეს არის როგორც ჩანს მისაღები. ხო, რაღაცები ხდება. დაუშვათ, არის რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი ადამიანი არ იცოდა დაუშვათ ან მოტყუებულია, რომ შეიძლება ერთმანეთს აცილებდა ვაშაძეს და ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ეხლა ყველაფერი გარკვეულია ღიათ არის, ხო, ღია ტექსტით არის, რომ ერთი ძალა არის და ეს არის რეანიმაციის მცდელობა და ძალაუფლებაში დაბრუნების მცდელობა ნაციონალურ მოძრაობის. შეიძლება ზოგი ჩამოცილდეს ამას, როცა ამას ცხადად დაინახოს, მაგრამ სხვა მომენტი არის ეკონომიკური სიდუხჭირე კიდე. ყველას ვერ მოთხოვ, რომ ძალიან ღრმა ანალიზი გააკეთოს. ყველა უნდა გააკეთოს პრინციპში. ადამიანი ვალდებულია აბსოლუტურ კატეგორიებში ჭრიტოს ყველაფერი. ეხლა მაგრამ მეორე მომენტია, რომ გაჭირებულ ადამიანს მაჰათმა განიავოს ჯერ პური მიეციო და მე ელაპარაკეს ნეობაზეო. ეგეც არის უკიდურესი გაჭირება, დიდი პრობლემაა და ეს მარტო ხორციელი და პური არ არის. აი ბერძავი ამბობს ეგეთ რაღაც რომ კიო, მარტო პურით არ ცხონდების კაციო, მაგრამ პურით სულიერი არის, როცა ჩემ პურს კი არ ეხებაო, ჩემ მოყვასის პურს ეხებაო. ამიტომ ეს სიდუხჭირე რო არის ასეთი, ეს გამოსასწორებელია და რა თქმა უნდა ერთბაშად არ მოხდება და არც 400-ლარიანი პენსიის დაპირება არ შედგება, მაგრამ რაღაცა ხელისუფლებამ კიდე მეტი უნდა გააკეთოს და უფრო ქმედითად რომ ეს სიდუხჭირე დაიძლიოს. და მეორე მომენტია ხა ის ასეთი 400-ლარიანი პენსიის შეპირება და 1500-ლარიანი მასწავლებლებს, ცოტა ეს მომენტიც არის, რომ მე თუ მასწავლებელი ვარ, დავუშვათ, მაქვს დაბალი ხელფასი და მეუნება მასწავლებელმა უნდა იფიქროს, რომ 1500 ლარი რომ მქონდეს ხელფასი და ის ძალა მოვიდეს, რომელმაც შეიძლება მე ციხეში ხალხი აწამოს, მე 1500 ლარით უფრო კომფორტულად ვიცხოვრებ, მე ხო ვეღარ ჩავატარებ გაკვეთილებს, ხო? შეუძლებელია გაკვეთილები ჩავატარო ამის მერე კეთილის ინდის, ამიტომ რა თქმა უნდა მე მომხრე ვარ, რომ მასწავლებელს ჰქონდეთ მაღალი ხელფასი. 1500-ზე ბევრად. 1500-ზე ბევრად მეტი, იმიტომ მასწავლებელი არის ყველაზე დიდი პროფესია, ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესია, რაც კი არსებობს. და ეს ხელფასებმა უნდა მოიმატოს, მაგრამ უნდა იფიქროს ასევე ადამიანმა რას ვაკეთებ მე, ჩემ პირადი ინტერესი და საზოგადოებრივი ინტერესი. ამიტომ ეს კრიზისი კარგია საზოგადოებისთვის, რომ დაფიქრდეს ყველა თავის პირადზე და საზოგადოებრივზე. შეიძლება პირადი ბოღმა მქონდეს, მაგრამ პირად ბოღმას არ უნდა გადავაყოლოს სახელმწიფო ინტერესი. აი, დავუშვათ ამას ინათ იყო ერთი კვირის წინ თუ არ ვცდები, დაჩსაგური ამბობდა, რომ მე მაგალითად ყველა დიდი მიზეზი მაქვსო საყვედურ უთხრა ხელისუფლებას, იმიტომ იმ მოსამართლემა რომელმაც ასეთ usამართლოდ რა ის მუშაობს. ხო და ის თანამდებობაზეც დააწინავს და მაგრამ მე არ მინდა პირადი ჩემ ბრაზს გადავაყოლო. ამიტომ პირად ბრაზზე და ქვეყანაზე არის საჭირო ფიქრი. მე მარტო ჩემ თავზე კი არ ვიფიქრო, არამედ ვიფიქრო რა მოყვება აი ესეთი ძალის დაბრუნებას. ჩემი აზრით აქამდეც ვქვი და ეხლაც ვქვი, მონანიების მომენტი თუ არ არის, მონანიება არის ერთადერთი ის წერტილი, რომელიც არ არის ემპირიული წერტილი, ერთ-ერთი ის სივრცეა, სადაც მე შემიძლია ვიურთიერთო აბსოლუტთან, ის სიმყუდრო სიჩუმის წერტილი, სადაც მე შემიძლია გავაანალიზო ჩემი თავი და აი ამ წერტილს დიდი ფილოსოფოსები აბსოლუტურ წერტილს უწოდებენ ჩვენში. კანტი ნუმენს უწოდებს, რომ ჩვენ როცა ამას ვაკეთებ ჩვენ თავში, დროშის და სივრცეშიც კი არ ხდება, როცა ჩვენ თავს უკანონებთ კატეგორიულ იმპერატორს. აი ეს მომენტი რახან არა აქვს არც გამოუჩენიათ სადმე მსგავსი და მათთვის ეს ისინი ვინც ასოცირებულები არიან ამ წარსულთან და ეხლა ციხეში არიან პოლიტპატიმრები არიან ისევ ანუ არსად არ აჩანს ეს, არსად არ აჩანს რომ ამიტომ ისინი აუცილებლად ამ ინერციას ისევ გაყვებიან და ისევ იგივეს გაიმეორებენ და ეს ფიქრობ ეს არ მოხდება ხვალინელ არჩევნებზე მიდიხარ. არჩევნებზე? აუცილებლად მიდიხარ, იმიტომ რომ ყველა თავისი რაღაც თავისი წვლილი უნდა შეიტანოს, თავისი არჩევნები მინიმუმი არის, მე ვფიქრობ არჩევნები გასვლა ადამიანის სამოქალაქო ცხოვრების. ეს ჩვენ ვართ მარილის ოფლისანიო, ხო არის ეგეთი გამოთქვა ბიბლიაში. მარილდებაო ცეცხლითო და ცეცხლი არის ეს აბსოლუტი. ცეცხლი არის ეს ღვთიური ენერგია, რომელმაც უნდა დაგმუხტოს ჩვენ და ვიფიქროთ აი აბსოლუტურ კატეგორიებში რა არის კარგი.
ჩემი სულისთვის პირადად რომ არ მოიტყუო. არ ვიცხოვრო მხოლოდ ემპირიული ჩემი საკუთარი ინტერესებით, არამედ რაღაც უფრო მაღალი ინტერესებით, ჩემი სულის ჯანმრთელობის ინტერესებით. მე საზოგადოებაზეც ვიფიქრო და ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს გააჯანსაღებს საზოგადოებას. მე ვფიქრობ, კრიზისი კარგიც არის, იმიტომ რომ უფრო ჯანსაღი შეიძლება გახდეს ამის მერე საზოგადოება. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ნოვიფიქროთ, რომ ეხლა აი საზოგადოება უფრო როგორც საზოგადოების ეს ცივი შხაპი გამოაფხიზლებს ხელისუფლებას და ის უფრო კაი ხელისუფლება იქნება და ჩვენ დავისვენებთ. ამას ვიტყვით თუ არა, ისევ მოხდება ეს კატასტროფა. მუდმივი ყურადღებაა საჭირო. საერთოდ უსაყვარლესი ადამიანი ცხონებული ნანაზარდიაშვილი ამბობდა, რომ აი ხა მორჩებაო ეს ყველაფერიო 2012 წლის არჩევნები, მე დავისვენებო და წიგნებსაც წავკითხო. 2014 წელს გარდაიცვალა და ვიდრე გარდაიცვალა, სულ კითხულობდა, რომ რამე რეციდივი არ მოხდეს. რამე არ მოხდეს. მე სულ ამბობ ის რომ დღეს ცოცხალი ყოფილიყო ძალიან ინერვიული. 12-ის მერე ამბობდა რომ ეხლა კი შეგვიძლია დავისვენოთ, მაგრამ ცოტა ხანი ამას ამბობდა, მაგრამ აი ეს არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ კუნთი ამ განგაშის ყოველთვის უნდა დაჭიმული გქონდეს. ტუთისოფლს თუ წამით თვალი მოუხუჭეო, ისე გაგთელოს როგორც დიდოელი ლეკი ნაბადსაო, როგორც ილიას ოთარანტქური ამბობს და აი ასე შეიძლება ახალი კრიზისის წინაშე, ახალი უსკრულის წინაშე აღმოჩნდეთ თუ მართლა თვალი მოუხუჭეთ და მუდმივი სიფხიზლე. როგორც ჩანს მარტო ლექციების და გაკვეთილების და მარტო საკუთარი საქმის კეთებაც არ არის თურმე საკმარისი. ამიტომ ყველამ თავის საკუთარი საქმე აკეთოს. არ გამოდის ასე თურმე. არ გამოდის და შენ გიწეს ტელევიზიით. ნახსენდება ერთი ეგეთი ძველი ისტორია, ნუ ანეკდოტი ალბათ რა. ხსნიან დიალექტიკური მატერიალიზმის ბიბლიოთეკას, ფილოსოფიის ბიბლიოთეკას და სტალინი დაინტერესდა, რომ რა მდგომარეობაა საბჭოთა ფილოსოფიაშიო და ნუ აი ერთი იდეალისტი ფილოსოფოსი ყავს მარტო რა იოსებ ვისარიონოვიჩი ეს არის ალექსეი ლოსევიო და დანარჩენები ყველა მატერიალისტები არიან. ნუ ერთი იდეალისტი კი უნდა იყოს ამ ქვეყანაში ჩანდაბასო. აჰა. ლევან არის იდეალისტი, ერთია. ნუ შეიძლება ერთი არ არის, იმედი მაქვს რომ ერთი არ არის, მაგრამ აი რომ უსმენ აი ესეთი იდეალიზმი გვაკლია ზუსტად ყველას რა. ლევან, ძალიან დიდი მადლობა. ლევან გიგინეიშვილი, ფილოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ მალე შემოგვიერთდება შორენა შავერდაშვილი, ჩვენი ყოფილი კოლეგა, უბრალოდ ეხლაც მე მას კოლეგად ვთვლი. შორენამ დაწერა დღეს ძალიან საინტერესო სტატუსი. ის ახლა არის საგამომცემლო სახლის სეზანის მენეჯერი. შეგიძლია მოხვიდე, ბარე მაგ არის. საღამომშვიდობისა. გვიანი საღამომშვიდობისა თუ გვიანი ღამემშვიდობისა. შორენა მადლობა დიდი. მასაც არ უყვარს ეთერები, უნდა აღნიშნო. და როგორც ჩანს ეს არის ნიშანი რაღაცის, რომ შორენა, ლევანი ისინი რომ დამხვდებიან ეთერებზე, როგორც ჩანს მნიშვნელოვანი ამბავი ხდება. შორენა მოდი დღეს როგორ გითხრა უარ ტელეფონზე დაურეკე. დღეს უარს დაღდატვერ გეტყვი ეთერზე არჩევნების წინა დღეს. სამი კვირადი. ხო? დღეს დავმარცხდი. კარგად. დავმარცხდი. შორენაც დღეს გუშინ უფრო სწორედ, ხო? გუშინ გამოაქვეყნა ეს სტატუსი, ეს არჩევნების გაყალბების ნარატივი, რომელსაც ქმნის ეს ნაციონალური მოძრაობა და მისი ტელევიზია რუსთავი 2 ეს ძალიან თვალსაჩინო, აი ძალიან თვალსაჩინო და ეს გამუდმებული, ასე ვთქვათ, ლაპარაკი ამაზე და შორენა რომელიც ბოლო დროს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ რაღაც შეფასებებს არ აკეთებს Facebook-ზე, ისეთ რაღაც თავის საგამომცემლო საყვარელი საქმით არის დაკავებული, უცბად დილით დამხვდა ასეთი სტატუსი. რა მოხდა მას რომ ვუთხრათ, ვისაც არ წაუკითხავს შენი სტატუსი და შემდეგ ასე ვთქვათ გავაგრძელოთ არა მხოლოდ ამაზე, არამედ მე მედია გარემოზეც მინდა დაგელაპარაკო. ესე იგი, კვირას ჩვენც ვიყავით იმ სტამბებს შორის, როგორც წესი საარჩევნო ბიულეტინების ბეჭდვაში ჩართულია ხოლმე რამდენიმე სტამბა, იმიტომ რომ კანდიდატების, ხო, მათ შორის სეზანი და როგორც წესი ძალიან ისეთი მოკლედ როა ხოლმე 5 დღე. ხო, კანდიდატობით დათქმული რიცხვი დაიბეჭდოს და შესაბამისად ნაწილდება და მოკლედ რო არ გავაგრძელო
კვირას ცესკოდან გვირეკავენ რომ იცით რა გაფრთხილდით რაღაცა დაწარმოყარებით ჩაკარგად გქონდეთ ჩარაზული იმიტომ რომ ინციდენტი მოხდა ერთ-ერთ სტამბაშიო სამწუხაროდ ცერკოს წარმომადგენელმა რომ იმის დამირეკა არ ახსნა ეს რა ინციდენტი იყო ნუ უბრალოდ ვივარაუდეთ ალბათ რომ რა ვიცი ახლა ნუ რაღაცა ვივარაუდეთ ხა იმ დღეს არ მეცალა რომ რაღაცა საინფორმაციოებისთვის მიმედევნებინა ყური და მეორე დილით ნახე რა მოხდა იმიტომ რომ მითხეს ვიცი რა გუშინ მოკლეთო ერთ-ერთ სტამბაშიო აი ჩვენ კოლეგა სტამბაში მოკლეთ შევარდნილა რუსთავიორე და ნუ ჩავთე და ვუყურე ამ სიუჟეტს და ნუ ძალიან გაუბრაზდი იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან შემეცოდნენ ჩვენი კოლეგები, იმიტომ რომ ყველა არაი გამოწრთობილი მედიასთან ურთიერთობაში, ხო და ყველა დაგეშილი, რომ რაღაცნაირად მოიგერიოს და არ აქვს ესე გალესილი არგუმენტები და პოზიცია, ხო, რომ ამ ყოფილს უპასუხოს და დავინახეს ძალიან დაბნეული სტამბის თანამშრომლები, როდესაც რაღაცნაირად ეს ძალიან აგრესიულად შევარდა ეს ეგრეთ წოდებული დამკვირვებელი თუ რაღაც რუსთავიორის კამერებით, ცოტა მოტყუებით, იმიტომ რომ ეს კამერა ესე არ ეჭირათ და არ უთხრეს რომ ჩვენ გამარჯობათ, ჩვენ ჟურნალისტები ვართ და თუ შეიძლება შემოვიდეთ. ანუ ეს თავისთავად კანონდარღვევაა. ანუ შეიჭრნენ ტერიტორიაზე პრაქტიკულად. ეს ხო არ იყო რაღაცა საჯარო ტერიტორია, ხო ეს არის კერძო ტერიტორია და მით უმეტეს ბიულეტინების ბეჭდვის დროს ეს არის დაცული ტიპის ბეჭდვა და შესაბამისად, ნუ არ შეიძლება ესე ინტერვენცია, ხო? ნუ ესენი შეიჭრნენ და ნუ ეს სიუჟეტიდან რჩებოდა შთაბეჭდილება, რომ ესე იგი რაღაცა დასტას დაავლეს ხელი, აი ზედმეტი ბიულეტინები რაღაცა თაროზე შემოდებული, რა არის ეს, აბა სად არის, მოკლედ იყო ისეთი აურზაური ამ სიუჟეტის და ძალიან დაბნეული სტამბის თანამშრომლები, რომ მაყურებელს დარჩებოდა განცდა, რომ ვიღაც რაღაცას აღჭერს. ხო, ნუ აი ხო ხედავთ რა, ნუ რა ხდება და აყალბებენ და ნუ ეს არის ზუსტად ეს ესე თქვათ რაღაც საშინელი შაბაშლება რჩებოდა ამ სიუჟეტიდან და ნუ არ შემეძლო მოკლედ რაღაცნაირად აი მაგას ვამბობ გავწყდი და რაღაცნაირად მაინც დამცდა სიტყვა და ნუ არ შემეძლო ამაზე არ დამეწერა არ მეთქვა ხო რომ ეს რეალურად ეს არის და ამხნაის პროცესი ძალიან მარტივი რამეა ეს არის ეგრეთ წოდებული რაღაც საწარმოო პროცესი ვინც კი იცის ანუ სტამბა გამომცემლობა ვინცაც რა ვიცი არჩევნები ჩაუტარებია ბოლო 30 წლის განმავლობაში ცესკომ უკვე იმ ყველა მიცის ეს პროცესი რასთან არის საქმე ხო რა თქმა უნდა ყველაფერი იბეჭდება ზედმეტობით, ეგრეთ წოდებული საწარმოო რეზერვით, იმიტომ რომ ყველა საწარმოო რგოლს სჭირდება თავისი რეზერვი იმისთვის, რომ წარმოებაში მოიმართოს, გაიმართოს და ვიდრე ეს ყველაფერი გაიმართება, აუცილებლად ფუჭდება, აუცილებლად მე ეს ასე ვთქვათ, გაფუჭებული შესაძლებელია სახსალამათი ბიულეტინებით და ასე შემდეგ და არის ძალიან დიდი მკაცრი კონტროლის მექანიზმი, იმიტომ რომ თითოეული ბიულეტინი არის ატარებს უნიკალურ ნომერს, ანუ ეს ნუმერაცია, მაგრამ მანქანებთან გვაქვს საქმე და შესაძლოა ეს ნუმერაცია იყოს არეული. მოკლედ ეს ძალიან დეტალებში რო არ შევიდე ამ ტექნიკურ დეტალებში, ფაქტია, რომ ეს ასე ვთქვათ, ეს არის აბსოლუტურად, ესე იგი, წიგს ბეჭდავ თუ ფლაიერს ბეჭდავ თუ რამე სხვა, ბიულეტინს არჩევს არ მნიშვნელობა არ აქვს, ეს აუცილებლად რჩება მაკულატურა და აუცილებლად რჩება ნაწილობრივ გაფუჭებული, ნაწილობრივ საღი ნაწარმი, რომელსაც ჩვენ ვიტოვებთ ხოლმე ნიმუშებად, როცა ეს ეხება წიგნებს და ესე ვთქვათ, სხვა ესეთ პოლიგრაფიულ თვალსაჩინოებებს, მაგრამ არის საარჩევნო ბიულეტინების შემთხვევაში არის დადგენილი პროცედურა, რომ ეს დარჩენილი მაკულატურა, რომელიც უკვე ოლქები გასტუმრებულია და ეს ჩანაცვლებულია, ეს წუნდებული ბიულეტინები და ასე შემდეგ, რომელიც ნადგურდება, დგება შესაბამისი ოქმები, მოდის ცესკოს წარმომადგენელი და მათი თანდასწრებით ეს ყველაფერი ნადგურდება. ეს არის პროცედურა ამ არჩევნებზე, წინა არჩევნებზე, ბოლო 30 წლის განმავლობაში არჩევნებზე და ეს გადასარევად იცის ყველა პარტიამ, მათ შორის ამ ტელევიზიამ და მათ შორის ასე ვთქვათ პარტიულმა ასე ვთქვათ დამქაშებმაც. ამიტომ ეს იყო იმდენად აი როგორ გითხრათ, აი სიყალბე, საშინელი უტიფრობა, რომელიც ნუ მე მაგალითად წლებია უკვე ვეღარ უყურებ. უფრო მეტი ჩვენ ეხლა და განზრახ ხო, კი. შენ აღმოჩნდი გაუცელობა სეზანი ამ შემთხვევაში და პირადად შენ აღმოჩნდი ძალიან სერიოზული სცენარის გეგმის ერთ-ერთი ნაწილი. გეგმა რა არის? გეგმა არის რომ ისე დესტაბილიზაცია, არეულობა, ხავერდოვანი რაც გინეს დავარქოთ, როგორ არჩევნების გაყალბების უბრალოდ დელეგიტიმაციის გზით და დელეგიტიმაცია როგორ არჩევნების გაყალბების მოლოდინის შექმნის გზით სატყალბდება არჩევნები, იქ ბევრ ადგილზე ყალბდება, იქ ვიღაცა საყალბებს შორენა ჟავერდაშვილი. აი ერთი იქნება. შორენა არა, მაგრამ ნუ რაღაცას გამოცდილებას მაგას მნიშვნელობა კი. ეს გეგმა, შენ გეგმაში ჩაჯექი ახლა სცენარში ერთ-ერთი. ხო, მაგრამ ნახეთ რა იყო ძალიან სამწუხარო. ნუ ეს გასაგებია რომ იქნება ზოგადად ეს ფონი, ხო, რომ რაღაცნაირად აბსოლუტური უნდობლობა რაღაცნაირად დაითესოს ამ თვითონ პროცესის მიმართ და შესაბამისად ეს თავისთავად უკვე რაღაცნაირად
ანტიპოლიტიკური კი არა, ანტისახელმწიფოებრივია, ხო, როდესაც თავისთავად პროცესს აყენებთ, ანუ თავისთავად პროცესის დელეგიტიმაციას აკეთებთ, მაგრამ ისევ და ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ კონკრეტულ მაგალითს, ხო? ძალიან სამწუხაროა, რომ იმ დღესვე არ გასცა CSKOM პასუხი, არ გამოვიდა და ძალიან პროაქტიულად არ გასცა არგუმენტებით პასუხი, რომ თავისთავად ის ფაქტიც, რომ როდესაც CSKOM-ს წარმომადგენლობა დამირეკა და რაღაცნაირად ისეთ დაფეთებულები იყვნენ თვითონ, რომ არაფერი არ მითხრეს, ხო, აი თავისთავად ესეც არ არის სწორი პოზიცია და რაღაცნაირად სიმბოლოა ზოგადად ამ ხელისუფლების და მთავრობის, ხო, რომ ყოველთვის არიან თავის მართლების და რეჟიმში, არანაირი ასე ვთქვათ, პროაქტიული საინფორმაციო დღის წესრიგი იქნება ეს თუ რაღაცა პოლიტიკური ხასიათი თითქოს არ არის და სულ ვიგერიებთ და სულ იგერიებენ ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, ну ამ შემთხვევაში რუსთავიორს. ნუ ეს ერთი მთლიანია. ხო, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ სიმბოლოა და ძალიან სამწუხაროა, რომ სანამ ესე იგი ეს რაღაცა ჩემი ესე რა აღშფოთება არ გამოვხატე საჯაროდ, იქამდე რაღაცნაირად არავის არ გაახსენდა, რომ ამაზე რეალურად პასუხია გასაცემი, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო პროცესის რაღაცა ერთი სერიოზული ამბავი, ხო? ეს უბრალოდ მე გავხდი ამის მონაწილე, თორე ესეთი ამბავი ხდება ძალიან ბევრი და სამწუხაროდ ის კი არა რომ თავის მართლება, პირიქით ძალიან სერიოზული არგუმენტებით, ჩვენ თუ რომ დაგვირეკეს, უნდა ეთქვათ, რომ ძალიან გთხოვთ, სასწრაფოდ ვამზადებთ სიუჟეტს და თუ შეიძლება აუხსენით, ასე ვთქვათ, ადამიანებს, რასთანა გვაქვს საქმე, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ბიულეტენების გაყალბების ცდელობა, არამედ საქმე გვაქვს ჩვეულებრივ საწარმოო პროცესებთან და ბუნებრივ პროცესებთან და იმის მაგივრად, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად პირიქით ეს რაღაცა დაფეთებული პოზიცია და ზოგადად ამით ძალიან აგებს ეს მთავრობა და ეს ხელისუფლება ჩემი მართმენით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვაგებთ სხვები, ასე ვთქვათ, სხვა აგებს ამ ასე ვთქვათ. მართლა ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ 6 წლის თავზე ჩვენ ისევ ასე ვთქვათ ამ საკითხზე ვილაპარაკებდით, შორენად რჩება ჩვენთან სტუდიაში, რადგან გაყალბებით დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ლაპარაკი და გაყალბებაზე ამ მითების შექმნით, ამიტომ ლადო ბოჟაძეს ჩავრთავთ, ახლა ის არის ექსპერტი, დემონოლოგი, ძალიან მაგრად ერკვევა დემონების მიერ, ასე ვთქვათ, დაგეგმილ ხაფანგებში. საღამოშიდობისა, ლადო. სამშვიდობის. მოგესალმებით. ესე იგი, როგორ მითებს თხზავენ რუსთავიორის მეშვეობით, ნაციონალური მოძრაობა და მისი კანდიდატი, მათი, ესე იგი, რა არის ლეგენდა? როგორ უნდა გაყალბდეს მათი აზრით, სად უნდა გაყალბდეს არჩევნები? რამაც ბოლოს უნდა გვიყვანოს ხავერდოვან რევოლუციამდე. პირველ რიგში ალბათ დავიწყოთ იმით, რომ ჩემმა კოლეგებმა, რომლებმაც გაახმაურეს ინფორმაცია ალბათ პირადობის სავარაუდო დაბეჭდის თაობაზე, უნებრივია ისინი ამ ინფორმაციას გულში ვერ შეინახავდნენ და მათ საჯაროდ ეს ინფორმაცია უნდა გამოქვეყნებინათ და გააჟღერეს კიდევაც. თუმცა თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ მათი მხრიდან არ იქნა დასახელებული წყარო, თუმცა ალბათ მარტივი მისახვედრია, ვის შეიძლება ამ შემთხვევაში ყოფილიყო ამ ინფორმაციის წყარო, ჩემი აზრით ეს იქნებოდა ნაციონალური მოძრაობა და რაც ყველაზე მთავარია, ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსი გიორგი ვაშაძე, რომელიც თავად ხელმძღვანელობდა 2005-2010 წლებში სერვისების განვითარების სააგენტო, თავად იყო 2010-2012 წლებში მინისტრის მოადგილე და კურატორი ამ სააგენტოსი და ძალიან კარგად იცის მან ეს პროცესები როგორ ხდება და თქვენ იცით, რომ ფაქტობრივად 2008 წლის ორივე არჩევნებზე, 2010 წლის არჩევნებზე, მათ შორის 2012 წლის არჩევნებზე, ასევე სამოქალაქო სექტორი და ასევე ოპოზიცია მუდმივად საუბრობდა ყალბპირადობის მოწობებზე და ხელისუფლების ცვლილების მერე იცით თქვენ, რომ მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებები არსებობს, გამოძიები დადასტურდა 10,000-ობით ყალბპირადობის მოწობა, რომელსაც წინა ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის იყენებდა. ამიტომ რადგან ეს მათთვის კარგი გაკვეთილია და თვითონ არაერთხელ აქვთ გაკეთებული, ამიტომ წამოვიდა ეს მითი, რომ თითქოს მათ აქვთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ყალბპირადობის მოწობები ბეჭდება და ხელისუფლება ამით მოახერხებს არჩევნების გაყალბებას ხვალ. თუმცა ძალიან მარტივად მინდა თქვენს და რა თქმა უნდა ჩვენს ამორჩეულს აუხსნა და ჩვენს მაყურებელს როგორ ვითარდება პროცესები და რა ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ ამ თვალსაზრისით უნდა ითქვას რომ სწორედ ხელისუფლების ცვლილების მერე 2014 წელს მოხდა ის რასაც წლების განმავლობაში ითხოვდა თავად ოპოზიცია ეს იყო ბიომეტრიული პარამეტრებით ციის დამუშავება და თქვენ იცით რომ 2014 წლის არჩევნების შემდგომ საქართველოში არსებობს ბიომეტრიულად დამუშავებული ამორჩეულთა სია რომელიც სპეციალური პროგრამის მიხედვით მუშავდება და მასში უკვე არაერთი არჩევნებია და ეს ზუსტად ეს დამტკიცებულია როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების ასევე ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნებით რომ ეს სია არის საუკეთესო და უნიკალური რომელიც გამორიცხავს ყოველგვარ გაორებას უფრო მეტი თქვენ იცით ჩვენი უვიზო რეჟიმის მიღების საფუძველი იყო სწორედ ის რომ ჩვენს ქვეყანაში უსაფრთხოდ
და ყოველგვარი სტომილების გარეშე იბეჭდება როგორც ID ბარათები, ასევე პასპორტები. ჩვენს დოკუმენტს ენდობა ჩვენი მეზობელი სახელმწიფოები და თქვენ იცით რომ ბევრ ქვეყანასა ჩვენ მხოლოდ ჩვენი ID-ით შეგვიძლია მიმოსვლა და არავის ამ ID ბარათების სისტორეში უსაფრთხოებაში ეჭვი არ ეპარება და ასევე პასპორტების იცით თქვენ რამდენ ქვეყანას არის სწორედ დოვიზო რეჟიმი და თურმე სწორედ აქ ხდება ყალბი პირადობების მოწვევის დაბეჭდა. ასევე გახსოვთ თქვენ ითქვა რომ აქ არ არის ID ბარათებზე საუბარი არის ძველ პირადობის მოწვევებზე. მარტივად რო აუხსნათ ამორჩეველს, აქ მხოლოდ პირადობის მოწვევებზე არ და ვერ შეიძლება საუბარი იყოს, რადგან ამ პროცესში უნდა იყოს ჩართული წარმოიდგინეთ მთელი არმია ადამიანების და რა მაქვს ხედულობაში. ამ სიაზე და ამორჩეველთა მონაცემებზე და საქართველოს მოქალაქეების შესახებ მონაცემებზე პირდაპირ იწვევ მაგ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ძალიან ბევრ თანამშრომელს ამ უწყებისას როცა ხდება კონკრეტული ადამიანების გადამოწვევა. ჯანდაცვის სამინისტროს ფაქტობრივად ყველა ბანკს, სადაზღვევო კომპანიებს, საფინანსო ორგანიზაციებს, ყველას ვისაც ჭირდება ლეგალური და ყველაზე მთავარია უტყუარი მონაცემები საქართველოს მოქალაქეების შესახებ და თქვენ წარმოიდგინეთ რომ თეორიულად 5 ფოტოსურათი რო არსებობდეს ახლა გნებავთ ლადო ბოჟაძის, გნებავთ ლალიაშვილის და გნებავთ ნებისმიერი ადამიანის და იცით თქვენ რომ 12 ნოემბერს უკვე სია ჩაბარებულია და მე შემიძლია რიცხვებითაც მოგახსენოთ და დავწუნდეთ რომ ეს ყველაფერი უბრალოდ წინასაარჩევნო ტყუილია, წინასაარჩევნო მოლოდინის განცდა იმისა რომ თითქოს ხვალ რაღაცა პროცესებს ექნება ადგილი, თქვენ მიხვიდეთ ბანკში, მიავწოდოთ თქვენი პირადობის მოწვევა, გადაგამოწმოთ და აღმოჩნდეს რომ ლადო ბოჟაძის სურათია თქვენს მონაცემებში. ეს ხო წარმოუდგენელია. ეს ხო ასე მარტივად ვერ ჩაივლიდა და ყველაზე მთავარი აქ შორენა მიგვია ბიულეტენებზე ისაუბრა, ვის ჭირდება ზედმეტად დაბეჭდილი ბიულეტენი საარჩევნო უბნის გარეთ. ეს ბიულეტენი ხო ყუთში უნდა აღმოჩნდეს. მასე კომისიის წევრის ხელმოწერა უნდა იყოს, შესაბამისი რეგისტრატორის ხელმოწერა უნდა იყოს და ყველაზე მთავარი ამ პროცესში აქტიურად უნდა იყოს ჩართული მთლიანად საარჩევნო კომისია და იგივე კომისიაზე რო ვისაუბროთ, თქვენ იცით რომ ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოსაც ყავს კომისიებში საკუთარი წარმომადგენელი. ეს იმას ნიშნავს, რომ თეორიულად რეგისტრატორები, რომლებიც ამ პროცესში ჩართულები უნდა იყვნენ, თავად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები უნდა იყვნენ ყველა საარჩევნო უბანზე, მინიმუმ 1 და ზოგიერთ შემთხვევაში მათ შორის 2 რეგისტრატორი უნდა იყოს მათი, ასე ვთქვათ, პარტიიდან წარმომადგენელი. და ყველაზე მთავარი ადამიანი, ვინც ამოწევს მარკირების პროცედურას. და თქვენ იცით, რომ მარკირების პროცედურა ერთ-ერთი მექანიზმია პრინციპისა, ერთი ამორჩეველი, ერთი ხმა. აქაც ძალიან ბევრი მათი წარმომადგენელი სწორედ იმ პოზიციაზე, რომელზეც თავად ნაციონალური მოძრაობა მაჩვენა, 4 ძირითადი პოზიცია, რა თქმა უნდა, ეს არის უმთავრესი, როცა ამორჩეველი შემოდის და ადამიანი ამოწევს სპეციალური ფარნით, მას აქვს თუ არა უკვე მარკირების პროცედურა გავლილი, ანუ იყო თუ არა მანამდე უკვე სადმე სხვა საარჩევნო უბანზე, მერე მიდის რეგისტრატორთან და იცით თქვენ რომ რეგისტრატორი ადარებს სიას ბიომეტრიულს, რომელიც უნიკალურია და პირადობის მოწვევაში ფოტოსურათს ადარებს თავად ადამიანს და ამ პროცესს აკვირდება უამრავი დამკვირვებელი და უამრავი სუბიექტის წარმომადგენელი და ფოტოსურათის გარდა კიდე მინიმუმ სამი მონაცემი უნდა დაემთხვეს იმ შემთხვევაში რომ ადამიანზე ბიულეტენი გაიცეს. და შემდეგ ხდება ბუნებრივი ეცით თქვენ ხმის მიცემა და ყველაზე მთავარი დანიშნულება როცა ამ ურჩეველი თავად ერთ კონკრეტულ ბიულეტენს რომელიც ხვალ გადაეცემა თავის ხელით დებს კონვერტში და აგდებს საარჩევნო ყუთში. ჩვენ ვნახეთ ასე ვთქვათ გაყალბების წინააღმდეგ ბრძოლის ის მეთოდი რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ შემოგთავაზა, იცით თქვენ რომ მათ თვითონ ეთქვეს რომ თავად პარტიამ და საარჩევნო სუბიექტმა აღმოჩნდა რომ 20,000 დამკვირვებელი, ანუ 20,000 დამოუკიდებელი, ვითომ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი იმუშავებს ხვალ სწორედ ერთ საპრეზიდენტო კანდიდატზე და სწორედ იმაზე რომ არჩევნები არ გაყალბდეს და ეს პირიქით არის ძალიან კარგი. თქვენ იცით 53,000-ზე მეტი ადგილობრივი დამკვირვებელი დააკვირდება ამ პროცესს, 1,700-ზე მეტი ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებელი პარტიის წარმომადგენლები, უამრავი ადამიანი, ვინც ამ პროცესში ჩართული იქნება და ეს ყველაფერი, რაზეც მე ვსაუბრე, ფაქტობრივად გამორიცხავს იმას, რომ ხვალ სადმე რაიმე გაყავდეს. ბატონო, ესე იგი, შეგვიძლია თუ არა ჩვენ რომ ვთქვათ, რომ არჩევნების გაყალბება იმ მეთოდებით, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად შევისწავლეთ და ქონდა ამისი უზარმაზარი დრო დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან შემდეგ ნაციონალური მოძრაობის დროს, როცა იხვეწებოდა ეს მეთოდები და პრიმიტიული კარუსელიდან დაწყებული და ბევრად უფრო დახვეწილი მეთოდები დასრულებული, რომ ამ უკვე ჩვენთვის ნაცნობი მეთოდები და ალბათ ახლის გამოგონება შეუძლებელია, იმიტომ რომ თითქმის ამოწურული ალბათ ყველანაირი შესაძლებლობა, არსენალი ამოწურულია, რომ არჩევნების გაყალბება პრინციპულად შეუძლებელია. ფაქტობრივად გამორიცხულია ნიკა იმ მარტივი მიზეზის გამო კიდევ მეორე როცა ნაციონალური მოძრაობა აყალბებს არჩევნებს
მაშინ სია არ იყო ბიომეტრიულად დამუშავებული. მაშინ ნებისმიერ ადამიანს შეეძლო აიღო ყალბი პირადობის მოწობა და ისე დაებრალებინა, რომ იყო რომელიმე კონკრეტული ამორჩეველი, ნებისმიერ, რომელსაც თავად საარჩევნო ადმინისტრაცია უამრავი დამკვირვებელი და წარმომადგენელი უბრალოდ ამას ვერ გაიგებდა. იმიტომ რომ ადამიანი წარმოადგენდა დოკუმენტს, რომელშიც იყო ზუსტი მონაცემები, რომელიც იყო მათ შორის ამორჩეველთა სიაში და ფოტოსურათს ბეჭდით დამოწმებულს და ვის შეეპარებოდა ეჭვი ფოტოსურათიანი სახელმწიფოს მიერ გაცემულ დოკუმენტში, ეს დოკუმენტი იყო ყალბი. თუმცა კიდევ მეორე, ამ დოკუმენტები იქნა გამოყენებული 2008 წელს ორივე არჩევნებზე, 2010-ში, მათ შორის 2012 წელს. განსხვავება სხვა არჩევნებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ უკვე 2012 წლის და 2014 წლის მერე, სწორედ არის ის, რომ ბიომეტრიულად დამუშავებული მონაცემი ყველა ამორჩეველზე ფაქტობრივად გამორიცხავს სხვისმაგირად ხმის მიცემას. ეს არის სოფლიოში აპრობირებული მეთოდი და ამას ოპოზიცია დიდი ხნის განმავლობაში იცხოვდა წინა ხელისუფლების დროს და არ აკეთებდა ხელისუფლებას სწორედ იმიტომ, რომ თუ ნაციონალურ მოძრაობა გააკეთებდა ამას თავისი ხელისუფლების დროს, ის ვერც ერთი მეთოდით მე უკვე არჩევნებს ვეღარ გააყალბებდა. და ამ მეთოდებზე და ასეთი სახის სიაზე თავად ამ ხელისუფლებამ თქვა, უარი ჯერ კიდევ მეორე 2014 წელს და მას შემდეგ ჩვენ ჩავატარეთ გარდა იმისა, რომ შუალედური არჩევნები პრაქტიკულად წელიწადში ორჯერ ტარდებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით, ლამის 14 წლის თვითმმართველობით, 16 წლის საპარლამენტო, 17 წლის თვითმმართველობის არჩევნები და არც ერთ არჩევნებზე, არც სამოქალაქო სექტორის, არც ერთი საარჩევნო სუბიექტის მხრიდან კითხვა ამორჩეველთა სიესის სწორესთან მიმართებაში. პირადობის მოწობებსთან მიმართებაში, გაყალბებასთან მიმართებაში, უბრალოდ კითხვის ისანი საერთოდ არ დასრულა. ვადო, მაშინ რის იმედად ხდება საზოგადოებრივი აზრის, ასე ვთქვათ, მომზადება? აი, რა საფუძველი აქვს მათ ბრალდებებს? უკვე წინასწარ. ხო, საფუძველი ჩვენ ვთქვით, ისინი ამბობენ, რომ ყალბდება, ანუ ეს არის აშკარად კამპანია, ხო? რისთვის კეთდება ეს თუ ეს არის გამორიცხული? აი, როგორ შეიძლება იმოქმედონ მათ ხვალ? ეხლა ჩვენ რომ ნახოთ მაგალითად დავუშვათ რატო არ იყო საუბარი ამაზე პირველ ტურთან მიმართებაში, ხო? ხო. მაშინ არ ქონდა ხელისუფლებას ბერკეტები და საშუალება ეს გაეკეთებინა? რატო არის საუბარი მეორე ტურზე? ეს მაღალიაო გეტყვით, იმიტომ რომ ასეთი ცდუნება ხელისუფლებასაც აქვს გაყალბების მაშინ, როდესაც ის გრძნობსო, რომ ანუ მისი შანსი არ არის გარანტირებულად მაღალიო. აი ასეთი არგუმენტი არსებობს. შეგნებულად პირველ ზე საუბარი რომ მაყურებელს უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ, ანუ თუ ჩვენ შევადარებთ ამორჩეველთა სიას, რომელიც იყო არჩევნების პირველ ტურზე და შევადარებთ ამორჩეველთა სიას, რომელიც ჩვენ გვაქვს არჩევნების მეორე ტურზე, განსხვავება არის სულ 3500 ჩანაწერი. და მათი დიდი ნაწილი რეალურად მოდის იმ ადამიანებს, ვისაც შეუსრულდა 18 წელი, ვინც აიღო პირადობის მოწმობა, რეალურად ამ ერთვის განმავლობაში სიაში შეტანილი არის 3500-ზე მეტი ცვლილება, გარდაცვლილები, მოქალაქეობა დაკარგული, დოკუმენტ ვალიდური გასული და ასე შემდეგ. დიდია ჩამონათვალი და სიახლე არის 9000-მდე ჩანაწერი და მათი სხვაობა არის 4500. ანუ თუ ჩვენ საუბრობთ, რომ სადღაც ყალბი პირადობები დაიბეჭდა და ამას აუცილებლად უნდა მოყვეთ ჩანაწერთა სიაში შესაბამისი ჩანაწერი, საუბარი არის კიდევ მეორე 4500 ჩანაწერზე, რომელიც ასევე უნიკალურია, როგორც დანარჩენი 3 მილიონი ნახევარი. მერე გახსოვთ თქვენ ითქვა, რომ რახან ID ბარათები მხოლოდ 3 ცენტში იბეჭდება საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორების მეთვალყურეობის ქვეშ სისტემა მუშაობს ისე, რომ გამორიცხულია ID ბარათის დაბეჭდა, საუბარი იყო მერე იმაზე, რომ ძველი ნიმუშის ბარათები დაიბეჭდებოდა. განსხვავებია პირიქით არის -13000 არის ძველი ID ბარათების რაოდენობა, რომელიც გამოყენებული იყო და ეჭირათ მოქალაქეებს ხელში 28 ოქტომბერს. იმ მოქალაქეების განსხვავებით, ვისაც ექნება ძველი პირადობის მოწვევები 28 ნოემბერს. ანუ პირიქით კლება არის 13000-ით ნაკლები დოკუმენტი არსებობს ბუნებაში პოტენციურად, რომლის გაყალბება შეიძლება მომხდარიყო და გაეყალბებინა ვინეს ბუნებაში თეორიულად თუ ამის დასაშვებობა შეიძლებოდა. და პირიქით 17000-ით არის გაზრდილი იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც გაუყალბებელი ID ბარათები და პასპორტები აიღეს. აქედან გამომდინარე, ნახეთ პროცესი როგორ არის დაწყებული, ხო? ითქვა, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ყალბდება დაიწყე გამოძიება, შენ გაარკვიე სიმართლე. ყველა მეცს რომ გამოძიება ერთ დღეში და ორ დღეში ვერ დასრულდება. ჩვენ მქონდა კატეგორიული მოთხოვნა, რომ პროკურატურას მეორე ტურამდე რაც შეიძლება სწრაფად ბევრ კითხვაზე მაინც პასუხები გაეცა, თუმცა იცით თქვენ გამოძიებას თავის ვადები აქვს და ეს ასე მარტივად არ არის. ამიტომ ეს კითხვის ნიშანი დარჩა დასმული და ეს კითხვა დარჩა ჰაერში. ჩვენ შევხვდით მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებს და ასევე დეტალურად ვესაუბრეთ ამ თემებზე და მათ ძალიან კარგად იციან რა სქემაზე და რა თემაზე არის საუბარი და ეჭვი არავის არ ეპარება, რომ ხვალ არანაირი გაყალბება არ იქნება, მაგრამ ეს უფრო გათვლილი არის
საზოგადოებაზე ამ ურჩევლებზე, რომლებიც მარტივად შეიძლება დაიჯერონ, მათ შორის ის, რომ ყალბი პირადობის მოწვევების გარდა ასევე ზედმეტი ბიულეტენები დაიბეჭდა რომელიღაცა სტამბაში. დაუშვათ და დაიბეჭდა. ეს ბიულეტენი ყუთში ხო უნდა აღმოჩნდეს. კონვერტში ხო უნდა აღმოჩნდეს, ვიღაცამ ხო უნდა შეიტანოს. კიდევ მეორე ბიულეტენს ჭირდება რეგისტრატორის ბეჭედი და ხელმოწერა და აი ამ რეგისტრატორებიდან 5-დან მინიმუმ 2 იქნება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. ესენი იქნებიან ამ პროცესში ჩართულები? 40%-ს აარჩევნ უბნებზე, დაახლოებით 8-900 უბანზე წილისხმის პროცედურებიდან გამომდინარე მარკირების შემოწმების პროცედურა მოუწევს ან ევროპულ საქართველოს, ან ნაციონალურ მოძრაობას. და იმგენო უნდა დაუხუჭონ ქართულ ოცნებას თვალი მარკირებულ ადამიანებზე და იმგენო უნდა გაატარონ? მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ ნაციონალური მოძრაობა ხვალ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ სხვა დამკვირვებლებთან, სხვა წარმომადგენლებთან, სხვა ადამიანებთან ერთად რომ არჩევნები არ გაყავდეს, ისევე როგორც სხვა ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს არჩევნების შედეგების აღიარება, როგორც შედეგებიც არ უნდა დასრულდეს მათთვის, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ხვალ დილის 8 საათიდან 20 საათამდე, აი ამ 12 საათის განმავლობაში, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, იმ სიებიდან, იმ კანონმდებლობიდან, იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ გვაქვს, გამორიცხულია გაყალბება იმ მეთოდებით, იმ პრინციპებით, რაზეც თავად ნაციონალური მოძრაობა საუბრობდა და იყენებდა წინა ხელისუფლების დროს. ლადო ბუჟაძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო განმარტებისთვის. დიდი მადლობა შორენ ამბობდა, რომ როგორი საინტერესო სტუმარია. კონკრეტული არგუმენტებით პასუხობდა. კი, მე მგონი გასაგები იყო ძალიან. სულად გასაგები, კი. ძალიან საინტერესო ტერმინი გამოიყენა დათო მაღრაძემ ჩვენ ეთერში. თქვა ესეთ სიტყვები, რომ ხალხი გამოდის რუსთავეორის ჰიპნოზიდან, ნელ-ნელა. აი რა სიტყვი მედია გარემოზე. როგორია მედია გარემო? ნუ განსაკუთრებით აი პირველდან მეორე ტურამდე აი მონაკოჩი ერთთვიან მონაკოჩი შენი დაკვირვებით. არა, ეს ძალიან საინტერესოა პირველ ტურამდე რაც ხდებოდა, მე ვფიქრობ. კიდე ცალკეთება. ზუსტად. ძალიან საინტერესო. ესე იგი, ზუსტად 2012 წლის შემდეგ მე მგონი ინერციით კიდევ ერთი წელი რაღაცნაირად დავრჩი ლიბერალის რედაქტორად და ვრჩებოდი რაღაც მედია სივრცის ნაწილად, მე მივიღე ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება და გავედი ამ სივრციდან და რაღაც ჩავთვალე, რომ უკვე მაქვს უფლება, რომ მივხედო სხვა საქმეებს და ძალიან ბედნიერი. ვიყავი ძალიან ბედნიერი და ვცდილობ, რომ შევინარჩუნო ეს ასე ვთქვათ თავდადება იმ საქმისადმი, რასაც ვაკეთებ. იმიტომ რომ მგონია, რომ მაინც საბოლოო ჯამში ახლა იმედია ეს რაღაცა პათოსში არ ჩამეთვლით, მაგრამ მგონია, რომ ყველაზე დიდი პატრიოტიზმი არის ის, რომ ადამიანი აკეთებდეს თავის საქმეს კეთილსინთეზიერ და პირნათლად, რა საქმეც არ უნდა იყოს ეს. არ ვიცი, გაქვს საქმე. თან წიგნებთან ძალიან სასიამოვნო. ეხლა ლევაგიგინიშვილი ეთქვა. არა, თურმე არ ყოფილა ეგ საკმარისი, ყველა თავის საქმე აკეთოს. ხო და კიდე რაღაც მეტია. აი ეს არის, რომ კიდე მეორე ამის საპირწონეთ. ხვალინდელი ტრიაცი. ამის საპირწონეთ ის შემიძლია ვთქვა, რომ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ძალიან რთულია ზოგადად გასვლა პოლიტიკური სივრციდან. ნუ მოქალაქეებად ყოველთვის ვრჩებით. და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ესე რაღაც აქტიურად შეიძლება საჯარო სივრცეში ადამიანი არ ჩანდეს, ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში და ცხოვრებაში შეხვება გვაქვს ძალიან ბევრ სახელმწიფო უწყებასთან და სანამ მედია გარემოზე გადავალთ, არ შემიძლია რომ არ თქვა. მე ვფიქრობ, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში არის რაღაცნაირი დეგრადაცია სრულიად საჯარო მოხელეების კვალიფიკაციისა და ეს ცოტა უხეში სიტყვას ვიყენებ ახლა დიდი ბოდიში ეს პერსონალურად არავის არ გულისხმობ, მაგრამ ფაქტია რომ არის კვალიფიკაციის კლება, ეფექტურობის კლება, ეფექტიანობის და რაღაცა საქმის წარმართვის ტემპი და ასე შემდეგ. ეს მხოლოდ კლებულობს. ეს არის რასაც ხედავთ ძალიან ბევრი საჯარო უწყების მაგალითზე. ჩვენ გვაქვს შეხება შესყიდვების განყოფილებებთან, გვაქვს შეხება მინისტრის მოადგილეებთან, გვაქვს შეხება უშუალოდ საქმის წარმოებაში ჩართულ ადამიანებთან და ფაქტია რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში აი კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან, ხო? ეს ბიუროკრატია. არა მარტო მძიმე ბიუროკრატია, სამწუხაროდ როგორც ხვდები, მაინც პარტაქტივთან, პარტიულ აქტივთან დაახლოებული ადამიანებით კომპლექტდება ეს ასე ვთქვათ სამინისტროები და საჯარო არის რომ პირიქით ეს ხალხი არ ასე ვთქვათ ეს ხალხი ნაწყენია ოცნებაზე იმის გამო რომ ვინ არის ნაწყენი პარტაქტივი ხო აი ეს არ ვიცი შიდა პოლიტიკური კულკულარები არ ვიცი და მადლობა ღმერთს რომ აღარ მაინტერესებს აბსოლუტურად მაგრამ მე ვამბობ იმას რომ საქმის წარმოების თვალსაზრისით კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან ხო აი განათლების
სამინისტრომ ჩაატარა გრიფირების პროცესი, ხო, სახელმძღვანელოების და წარმოიდგინეთ, რომ არის ისეთი რეალობა, რომ ჩატარდა გრიფირება 2018 წელს და 2011 წელს ჩატარდა წინა გრიფირება. სამინისტროში არ იყო დარჩენილი არც ერთი კადრი, ვისაც ექნებოდა ცოდნა, გამოცდილება, მეხსიერება იმ პროცესისა, რომ აი რაც შეგვეშალა, მოდი ხავთ და გავასწოროთ. არსებობს ეგეთი ტერმინი ინსტიტუციური მეხსიერება, ხო? ანუ ჩვენ საჯარო უწყებებში არ ხდება ამის აკუმულირება სამწუხაროდ და იმის მაგალითად რომ რაღაცნაირად ის ხო საჭიროა, არა საწვავი, რომ რაღაცნაირად ეს წინ წავიდეს და ეს მექანიზმი, რასაც სახელმწიფო აპარატი ქვია და სახელმწიფო ქვია, რომელიც სამსახურშია ხალხის წინ მიდიოდეს. ეხლა გამიგრძელდა სიტყვა ამაზე, მაგრამ მე ისიც თქვა მინდა იცით, რომ ეს არის ის ადგილი, რასთანაც შეხება აქვს რიგით მოქალაქეს და მაგას ვამბობ, ეს პათოსი ეხლა ისიც ძალიან გამაღიზიანებელია. ნიკა წინასაჭირო ბიზნესში ლაპარაკობდა ჩვენ სტუდიაში. აი ეს რაღაცნაირი დისტანცირება და არა ხო დისტანცირება იკითხვასო, რატო გაერთიანეს სამი სამინისტრო? რატო? რისთვის? კულტურის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, სპორტის სამინისტრო. რისთვის გაერთიანეს, რომ ამით რაღაცა ოპტიმიზაცია მოხდა კადრების, უფრო კვალიფიციური ხალხი მოვიდა, საქმის წარმოება გამარტივდა, წავედით უფრო მეტი ბიუროკრატიისკენ, წავედით კიდევ უფრო მეტი ტემპის შენელებისკენ და მართლა მიჩნდება კითხვა, აი რას ემსახურებოდა ეს გაერთიანება? რა ხარჯი ბიუჯეტური სახსრები დაიხარჯა, არ დახარჯულა, იმიტომ რომ უბრალოდ პერმანენტულად 6 თვეში ერთხელ სამინისტროებში ტარდება რეორგანიზაციის პროცესი. რისთვის? აი მართლა ძალიან მაინტერესებს 6 თვეში ერთხელ ცვლიან კადრებს და ტენდენცია არის ესეთი, რომ კვალიფიციური კადრები ასე ვთქვათ, რჩებიან პროცესს მიღმა და სრულად შემთხვევითი ადამიანებით კომპლექტდება ეს ასე ვთქვათ, ეს პოსტები. ადამიანი, რომელიც მაგალითად უშუალოდ კონკრეტული მაგალითი შემიძლია ვთქვა, რომ ვინც იყო ჩართული უშუალოდ აი ამ განათლების სამინისტრო ჩვენთვის ყველაზე სიმპათიური ადამიანი, ყველაზე აზრიანი, ვინც რაღაცნაირად მართლა ხედავდა ამ პროცესს, გასაგებია რომ შეცდომებიც იყო ამ პროცესში, მაგრამ ჩვენ მე შემიძლია ღიად თქვა ბატონი თემურ მურღულია, რომელიც აღარ არის ეხა მინისტრის მოადგილის პოსტზე, ხო? ეს ეხა არ მინდა რომ ძალიან სუბიექტივში ჩამომართვოთ, მაგრამ ეს არის ზოგადად ჩემი განცდა, რომ ის ხალხი, ვინც რაღაცნაირად კვალიფიციურად საქმის წარმოება შეუულიათ, რჩებიან პირიქით. პროცესს მიღმა. ეხლა რაც შეეხება მედია გარემოს. ისიც ძალიან გამაღიზიანებელია, რომ აი ახლა ერთი თვეა გამოფხიზლდით ყველა და გამოფხიზლდა მედია გარემო. ესეთი საინტერესო სატელევიზიო, ასე ვთქვათ, სატელევიზიო პროგრამირება ყოფილიყო 5 წელი გამორთული ალბათ არ გვექნებოდა ჩვენც ხო ტელევიზორები და რაღაცნაირად ალბათ ყველასთვის კარგია რომ და მეც ვიღებ. მეც და ამ დროს ტელევიზორში ზიხართ. არა ხო, სულ არა. პერიოდულად. ანუ მედია გარემოზე ვერაფერს ვიტყვი, მართლა 2013 წლიდან აქამდე, იმიტომ რომ აღარა ვარ არც მაყურებელი, ვარ გულშემატკივარი ზოგადად მედია გარემოსი საზოგადოებრივი მაუწყებლის განსაკუთრებით, იმიტომ რომ მეც ბევრ სხვა ადამიანთან ერთად რაღაცა ჩემი ტკივილია და მგონია რომ ძალიან ბევრი კარგი რაღაცა ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე და მივდივართ უფრო მეტი შემეცნებისკენ, ვიდრე რაღაცისკენ და ჩემ ნერვული სისტემა ისე რომ ბევრი სხვა ადამიანის მე ბევრ საინფორმაციოს ვერ უყურებ, მაგრამ რაღაცა პირველ არხზე საინფორმაციოს ყურება შემიძლია, შემეძლო ყოველ შემთხვევაში როცა ჩავთავდი ტელევიზორს. მაგრამ ისი თქმა მინდა ძალიან სამწუხარო რეალობაა, რომ 6 წლის თავზე ისევ რუსთავი 2 ქმნის საინფორმაციო დღის წესრიგს, ისევ რუსთავი 2-ს იგერიებს, ასე ვთქვათ, როგორც მთავრობა, ისე მხედრობა და ასე ვთქვათ, რაღაცა ყველა საზოგადოება პრაქტიკულად როგორ გითხრათ, სინამდვილეს, ხო? აი რაღაცნაირად უბრალოდ ხზავს ისევ ეს არხი. მაშინ როდესაც ერთ-ერთი პირველი თემა, რომელსაც გულშემატკივრობდი, აი რაღაც კონკრეტულ საკითხებს ხო გულშემატკივრობდი, რაღაცა ესეთი პათოსით ხო არ შეგვიცვლია ეს რაღაცა წინა ხელისუფლება, ხო? მე მქონდა ძალიან ბევრი და ისევე როგორც ბევრ სხვა მოქალაქეს და ყველა ჩვენგან რაღაც კონკრეტული საკითხები რისი შეცვლაც გვინდოდა, ხო? ერთ-ერთი პირველი თემა იყო, რომ რუსთავი 2 დაუბრუნდეს მის კანონიერ მფლობელებს, ხო? სამოქალაქო ომი იწყებოდა რასვების. ხო, გასაგებია და მესმის, მაგრამ ნახეთ რა მოხდა ჩვენი ეს მოლოდინები, რაც იყო, აი ყველაზე ფუნდამენტური მოლოდინები, რაც იყო ამ ხელისუფლების მიმართ. აი მართლა არ მაინტერესებს პერსონალიები და მართლა არ მაინტერესებს ვიწრო პარტიული ინტერესები, ხო? ჩვენ მქონდა რაღაცების მოლოდინი, მქონდა მოლოდინი რაღაცა სამართლიანობის აღდგენის, ხო, რაღაცნაირად აი ყველაზე კოაბიტაციაზეა გაღიზიანება. არა, ყველაფერი იცი რა, არა მართულ პროცესს. ეს საერთოდ არ მესმის, ახლა ყველაფერი კოაბიტაციაზე, ესე ვთქვათ, კრიტიკულ
კრიტიკაც რაღაცნაირად მოდურია ამ წინასაარჩევნო პერიოდში, მაგრამ კოჰაბიტაცია თუ იმას ნიშნავს, რომ არ დავჭამეთ ერთმანეთი, ეს კარგია, რომ არ დავჭამეთ ერთმანეთი, მაგრამ სახელი რო არ დავარქვით და რო ვერ გასამართლა და არსებობს ესეთი ტერმინი due process-ით, ხო, ანუ სასამართლო წესით და რაღაცა შესაბამისი საგამოძიებო და რაღაცნაირად ესეთი მართებული და კანონიერი გზებით ვერ გასამართლდა წინა ხელისუფლება, ხო? ესეთი განცდა გვაქვს ძალიან ბევრ ადამიანს და ეხლა ჩანაცვლება პერსონალიების, რომ კეზერაშვილის ნაცვლად ეხლა ვიღაცა ფარცხალაძეები ყავს თუ ვიღაცები ყავს და სახელებით შეიძლება კორიენტალი ვერ დავაყენო, იმიტომ რომ მართლა აღარა ვარ ესეთი ასე ვთქვათ დამკვირვებელი ამ პროცესების, ხო? ეს ვიცი ის რაც ვიცი და რაც უშუალოდ მე მეხება. სხვათა შორის აი წეგან როდესაც ლადო ლაპარაკობდა, ხო? მაშინ გავიფიქრე ეს და მე შენს ისე გადმოვედი აღარ გამხსენებია. როდესაც მან ახსენა გიორგი ვაშაძის მუშაობის პერიოდი სახელმწიფო სერვისების სამსახურში და იქ რაღაც გაყალბებული მასთან. იცით რა უპასუხა გიორგი ვაშაძე, მე მგონი ჩვენ ჟურნალისტს ამაზე, რომ მეო თუ რამე დავაშავეო არ ვარ დასჯილიო და ანუ ეს იყო ასე ვთქვათ ეს არგუმენტია შენ თვაკი შენ გაქვს რაღაცნაირად ნახი დარწმუნებული ხარ რომ ვიღაცამ რაღაც სულ ცოტა ნამდვილად გააფუჭა და როდესაც მიდიხარ და ეუბნები რომ შენ რო გააფუჭა პასუხი არის პასუხი ხო თუ გავაფუჭე დასჯილი რატომ არ ვარ აი ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა სხვათა შორის იგივე პასუხები აქვთ ლიდერებს წინა ხელისუფლების, იმიტომ რომ თუ რაღაც გავაფუჭეთ, აბა ზუსტად. და ეს თუ იმაში და თან ნიშნის მოგებით, ეს გონორით, იმიტომ რომ მართლა ეს ვერ თავარი ჩვენი მოლოდინების გამართლება ვერ მოახერხა ამ ხელისუფლებამ და მე ძალიან მესმის, მე რამაც გამომაღვიძა ეს პათოსი და მე მგონი ეს პათოსი საერთო გვაქვს, რომ ეს ვიცით რომ ცუდია, რაღაცები ხო უკვე ნამდვილად ვიცით რომ ცუდია, ხო? აი ლევან გეგინიშვილს ვეთანხმები აბსოლუტურად, რომ რაღაცას ხო დაერქვა სახელი არა, ხო ვიცით რომ რაღაცა არის კეთილი, რაღაცა არის ბოროტი. მე სულ მქონდა იმის განცდა, რომ ჩვენ რაღაცა ვებრძოდით, რაღაცა აი ძალიან ბოროტ, რაღაცა დიდ ბოროტებას და სისტემას. ეს არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ ხელისუფლების საქმე, შორენა. აი მე ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი, აი ეს კათარზისი ასე ვთქვათ და ფიქრი და რაღაცა ეს არის საზოგადოება. მე გეტყვი ძალიან მარტივ მაგალითად მედიასთან დაკავშირებით. ესე იგი, გაუთავებელი თავდასხმები იყო იმედზე. იმედის პოზიციონირება ესეთი მკვეთრი მოხდა მეორე ტურის შემდეგ. გაუთავებელი თავდასხმები იმ არხიდან, რომელსაც ეხლა უკვე ხშირად ვახსენებთ ხოლმე, ხო? ესე იგი, მუდმივად რაღაც გაურკვეველი ჩეკერები, მეკერები, მონიტორები, მუდმივად ამ სამიზნე იყო მათი იმედი. მთელი ამ წლების განმავლობაში და რუსთავიერზე როგორ წერენ, იცი, როდესაც რაღაც პატარა ბლოგს დაწერენ ხოლმე, აი ერთმა არხმა დაარღვია რაღაც ეხლა არ დავასახელებ შეგნებულად არხს. რომ აი ეს დამოკიდებულება ეხლა ეს ერთი ეს არის ან გაგრძელება და რაღაც კორპორატიული ასე ვთქვათ თანაგრძნობა ამ არხის მიმართ და პარტიის მიმართ, ეს სხვანაირად ვერ იფიქრებ, თუ არა არ მუშაობს. ეხლა ესეც ხო ის ხო არ არის მთავრობა ხო არ შექმნის ამ ჩეკერებს სიტყვაზე და ამ მონიტორებს. ანუ საზოგადოებრივი კონტროლი თემა არის ისეთი მახინჯი, რომ ხელისუფლება კი არა, რა ვიცი, ვინ უნდა მოინდომოს, რომ რაღაც მსგავსი გასწორდეს. აი როგორც არის მაგალითად, რაც მოდურია, თუ დაუშვათ ოპოზიცია რაღაცას აფუჭებს და ცალსახად აფუჭებს, ამის თქმა არ შეიძლება. თუ დაუშვათ რაღაც მოგეწონა ამ ხელისუფლებისა და სადღაც თქვი, всё, მორჩაკინო. აი ეს დამოკიდებულება ზოგადად, ეს თავრობა კაცო ციდან ხო არ არის ჩამოფრენილი, არა? ეს მონიტორინგი, რაღაც კონტროლის სურვილი და ეს სიფხიზლე რაც აუცილებელი ეს უნდა იყოს რაღაც სამართლიანი, რაღაც ერთ წესებზე უნდა იყოს დაყრდნობილი და ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ესეც ძალიან მიკერძოებულია და იმედი იყო მხოლოდ იმიტომ ამოღებული სამიზნეთ, რომ ეს რა ქვია, ვიღაცები მას რაღაცებს ეძახდნენ და ეს მეინსტრიმში არის და მოდაში რა არის, შენც იცი ძალიან კარგად მედიაში რა. მე ხშირად ვეყრდნობი ხოლმე ხა იმედი ნიუსით რაღაც გამოცემებს, ხო და მე შეცვლა მიწევს. აი ავტორიტეტი და ჩემთვისაც სანდორო იყო, მე შევალ ხოლმე და სხვა რაღაცა წერია რა. იმიტომ რომ ძალიან მიკერძოებულები არიან და ეს ტენდენცია რომ ოღონდ ეხლა ისა რა ქვია, ვინმეს არ დააბრალოს რო ოცნებას ხარს უჭერს, მოდი ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგს გავყვები. ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან არასწორი და ცუდია საერთო სურათისთვის და ალბათ როგორც ჩანს ამ ხელისუფლების პრობლემა არ არის ეს მხოლოდ რა, ამის თქმით. არა, თავისთავად როგორი რამე იცით, ანუ მაგრამ მე მაინც რა მგონია
ვიცი, მესმის ძალიან კარგად. თუმცა მე გეთანხმები, რომ იქიდან უნდა მოდიოდეს. თავად მაგ გამოცდილია ეს რაღაცა აბსოლუტურად გაუკუღმართებული სახელდება მოვლენების და ირალიყების მიწებებაში, რომ ბადალი ხო არ გვაქვს ეს ზოგადად, მაგრამ კი, მე მგონი შორენა პირველი ესეთი ბულინგის როგორც კი რაღაცა შეეცვალა წარმოდგენა. ხერპლად არ გზნობ თავს ეს კარგია და ვცდილობ რომ ამ როლში არ ვიყო, მაგრამ სხვა რამე მინდა ვთქვა, რომ მე მგონია რომ მაინც ყოველთვის ამ ყველაფერს შეიძლება რომ დაუპირისპირდეთ, აი ძალიან დამაჯერებელი არგუმენტები ქონდა ბატონ ლადოს, ხო? ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო სტუმარი, ხო? როდესაც ადამიანი ძალიან ენერგიულად ისე რომ არ დაგეძინება, ძალიან მკაფიოდ, ცოცხლად, ინფორმირებულად აყალიბებს თავის არგუმენტებს. მე მგონია, რომ ამ ხელისუფლებამ, არ ვიცი, ხვალ დილიდან თუ ზეგ დილიდან არჩევნების მეორე დღიდან ნებისმიერმა ხელისუფლებამ უნდა მოახერხოს, რომ შექმნას თავისი საქმიანი დღის წესრიგი. არ გულისხმობ მხოლოდ პოლიტიკური ხრიკებით და ასე ვთქვათ, პიარით შექმნილ, ასე ვთქვათ, რეალობას არზე არ ვლაპარაკობ რა. უნდა კონდეს თავისი საკითხების დღის წესრიგი, რომ ქვეყანა რომ დაიქცეს, რუსთავი ორი იქნება თუ იმედს გადაუტრიალდება, ისა რა ვქვია, ერთჩვენიერ დღეს და რა ვიცი, წაუწდება ფეხი, მაგაზე არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უნდა ჩამოყალიბდეთ რა გვინდა, რაღაცა ვთქვათ, რომ აი ეს არის რაღაცა საკითხები და მეორე მხრივ კიდე შეიძლება მუდმივად იყოს, ესე ვთქვათ, ნაციონალებთან მიმართებაში არსებობდეს პოლიტიკური ნარატივი რა. რა ხდება. ეს არის, იცი რა, რაც თეონამ ჩამოთვალა, ეს ერთი პანოპტიკუმია. ანუ ეს არის ერთი საზარელი ფიგურების რაღაცა, ესე ვთქვათ, ჯარი, რომელიც ეს არის რუსთავი ორი, ეს არის ყველაზე მდიდარი და ყველაზე გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები, ესენი არიან მათი ექსპერტები, ესენი პოლიტიკური ოპოზიცია. ვინ არის ოპოზიცია? დაცული მოძრაობა, დარჩეს არ ვლაპარაკობ, თქო, არ ითვლება, ვთქვათ, წონიან ფიგურები. ნიკა, ვაღიარებთ, რომ იგებს ესენი არ გაჩერდებიან შორენა. არა. აბა, აი ეს შემოტევა შენ მოახდინე უნივერსალიზაცია, ხო რაღაც ვთქვათ, სიკეთე და პროტება. მოდი გამოვყვები ამ იმაში, ვთქვათ, ამ კატეგორიებით ვილაპარაკობ. მუდმივად იქნება, ეს ბრძოლა მუდმივად იქნება და სიკეთე მუდმივად დაცვის რეჟიმში იქნება. თავარი რაც შეტკება, უფრო ხნე და ფხიზელი გუშაგები ჭირდება ამ სიკეთეს, რასაც ჩვენ ვიცავთ. მისგან ვიცავთ, ამ პანოპტიკუმისგან ვიცავთ. ფხიზელი გუშაგი. ფხიზელი გუშაგი არის ნებისმიერი სახელმწიფო მოხელე თუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აკეთებს თავის საქმეს. გულგრილი კი არ არის, რომ უამრავ სიფში და უამრავ სამინისტროში რომ სამი კაცი აკეთებს 100 კაცის გასაკეთებელ საქმეს. ეს მართლა ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ საკუთარი თვალით ხედავ, როგორ დგას ყველაფერი 2-3 ადამიანის გამძლეობაზე და გმირობაზე და როგორც წესი, ესეთი ადამიანები არიან ხშირ შემთხვევაში ქალები, რომელთაც პარალელურად კიდე 4 შვილის დედა არიან და კიდე ახერხებენ იმას, რომ 10 კაცის საქმე აკეთონ ამ იმაში, რა ქვია, სამინისტროებში და იცი როგორი რამეა, კონკრეტი, აი როგორ გითხრა, ყველაფერს აქვს თავისი კონკრეტული შინაარსი რა, ხო? ანუ ეს პრობლემები არის კონკრეტულად ხდება, რასაც ადამიანები აწყდებიან ყოველდღიურად და რასაც ყოველდღიური შეხება გვაქვს. ხო, ეს რაღაცა ფილოსოფიური საუბრები, რაც არ უნდა მე ხა გიждდებოდე და ლევა გიგინიაშვილს შემიძლია უსმინო ყოველ დღე, მე ვატყობ ჩემს გვერდზე გუშინ მაყურებელი იჯდა, რომელიც ნუ აი 5 წუთის მერე ქირქილებს უკვე ამაზე, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა თემები აწუხებს რაღაცა ჩართულია იმაში, რა ქვია, სოფლის მეურნეობაში და აინტერესებს რა ხდება, მიწების რეგისტრაციის საკითხი არის ყადაღებული, გაუგებარია, რატო გამკაცდა, რატო ადევს, რატო არ მიმდინარეობს ეს პროცესი, ხო, როგორ მიდის საერთოდ მიწების შესყიდვა, აუქციონების თემა, მილიონი ესეთი თემა აკუმულირებული ყველა სფეროში, სადაც დაგროვილია ძალიან ბევრი პრეტენზია. კი, და ჭირდება ამას კონკრეტული გადაწყვეტები და ამას ჭირდება კვალიფიციური ხალხი. ამას ჭირდება არა, ასე ვთქვათ, არ ვიცი, მოდი დავასაქმებ ნათესავს ან ბიძაშვილს ან მამიდაშვილს, ამას ჭირდება ძალიან კვალიფიციური კადრი და იქნება ამ პატარა ქვეყანაში კიდე არ არის ამდენი არაპარტიული რესურსი და ხო შეიძლება კორპორაციებს ყავთ ხოლმე, ესეთ ძალიან მსხვილ კორპორაციებს, რაღაც შეიძლება ყავდეთ 3 მილიონი თანამშრომელი თქო, ნუ ხსამ თუ გაჭარბებ არ ყავთ ამდენი ნამდვილად, მაგრამ რისი თქმა მინდა, ნუ ქვეყანა იმდენად პატარაა, რომ შეიძლება რაღაც კორპორაციის თანამშრომლების
მოცულობის იყოს და რით ვერ დავაგდოთ. ისე თქმა მინდა რომ არ შეიძლება რომ არ გამოიყენო ყველა არსებული რესურსი. ისევე როგორც ჩემთვის გაუგებარია რომ რატო გაირიყვნენ პოლიტიკური პროცესიდან ის ხალხი რომელზეც თავიდან ბატონ ბიძინა ამბობდა რომ ესენი არიან გადასარევი მადლობა უნდა უხადოთო კვირიკაშვილს რომ ყოველდღე მოდის სამსახურში და ერთშენებას გავიღვიძეთ და აი მოიცა ბატონ კვირიკაშვილი აღარ არის უცებ და თურმე მადლობა კი არ უნდა უხადოთ თურმე მთელი ეკონომიკური კრიზისი მისი ბრალი ყოფილა ბოლო პერიოდში ის კვირიკაშვილს მუდმივად კარგად ახსენებს ჩვენთანაც კარგად ახსენა იმ დღეს არ არის ასე ბატონ გიორგისთან ჩვენ ვცადეთ ისინი რაღაც თავად გადიან მე ამ ჩვენ ძალიან გვინდოდა ის მოსულიყო ძალიან რთულია თეონა არა მესმის შორენა მაგრამ თავად ეხლა ჩვენ ხო ძალით ამ ხალხს ვერ გამოვიყვანთ არა მე მესმის მე ხამ წუთას არ ვლაპარაკობ შენზე თქვენზე რომ რატო არ არის თქვენს ეთერში უბრალოდ მე რისი თქმა მინდა რომ ძალიან ისედაც ძალიან ცოტანი ვარ და ისედაც ძალიან ცოტაა კვალიფიციური და კეთილსინდისიერი ადამიანური რესურსი. მით უმეტეს სახელმწიფო უწყებები, რითაც შეიძლება დაკომპლექტდეს, ხო? და მე მგონია რომ არ შეიძლება აი ესე ვიწრო პარტიული იმიდან ხო გეუბნებით რაღაცა უფრო თამამები უნდა იყვნენ პოლიტიკოსები და დარჩნენ ამ სივრცეში მიუხედავად პარტიული წყენებისა და ასე შემდეგ. გეთანხმები ამაში. და რაღაცა უნდა გამოვიყენოთ ყველა რესურსი და ნებისმიერი ადამიანის მათ შორის შეიძლება სულ არ მოგწონდეს ვიღაცა პოლიტიკოსი, მაგრამ ის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა პოლიტიკური პროცესის ნაწილი. თავარია გავაგებინოთ ეს ამ ხალხს და ჩვენ ძალით ვერ გამოვიყვანთ. ეხლა მე ვიცი ნიკარითი და თავარია გავიმარჯვოთ. მე ვილაპარაკოთ ყველაფერი დარჩენზე. აი მე დადგება, ზეგდადგება და 2020 წლამდე თუ ესე გავაგრძელეთ, ვერ ვილავთ და არა მიშას ძახილით ვეღარ გაიმარჯვებს ეს ხელისუფლება. ხვალისთვის არა მიშა, არა ნაცებს, არა ძალადობას. შორენა ძალიან დიდი მადლობა. შორენა შავერდაშვილი საგამომცემლო სახლის სეზანის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენი ყოფილი კოლეგა. მე და ნიკას ყავს კიდევ ერთი სტუმარი. ნიკა. ეს არის სტუმარი ყავს. აკია ბარბაკაძე სამხედრო ექსპერტი არის ჩვენი სტუმარი და ჩვენ ეხლა ვილაპარაკებთ ჰიბრიდულ ხო, ჰიბრიდული ომის ნაირსახეობაზე. ნაირსახეობაზე. ბატონო აკია გამარჯობა. გამარჯობათ. მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, სტუდიაში ჩვენთან სტუმრობისთვის გადაცემის. ესე იგი მოგესალმებით და ასეთ შეკითხვა მაქვს. აი როგორც სამხედროს, რო შევხედოთ, ესე იგი აი ამ თელ წინასაარჩევნო კამპანიას, განსაკუთრებით მეორე ტურში, როგორც რაღაც სამხედრო ოპერაციას. ხედავთ თუ არა თქვენ სწორედ ჰიბრიდული ბრძოლის, ჰიბრიდული ომის რაღაც ნიშნებს იმაში, თუ რა ტაქტიკით და სტრატეგიით ებრძვის საქართველოს, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით საქართველოს სახელმწიფოს ებრძვის ნაციონალური მოძრაობა. მოდი ახლა დავიწყოთ ესეთი რაღაცა. სახელმწიფოს არა, დავიწყოთ ესეთი რაღაცა, რომ აქ მიდის ბრძოლა მიდის მოწინააღმდეგის დამარცხება განადგურებაზე. აი ესეთი რეალობა გვაქვს ჩვენ დღეს და რა თქმა უნდა აი ამ ბრძოლაში არის გამოყენებული ჰიბრიდული ბრძოლის პირდაპირი ელემენტები და ეს ბრძოლა ისე არის შესული ეშხში რომ სახელმწიფოს აღარავინ აღარ დაეძებს ანუ რეალურად აქ სახელმწიფოს დასუსტებისკენ გადადგმული ნაბიჯებია რას გულისხმობ ახლა ამაში ჩვენ კარგად ვნახეთ რა არის ახლა ეს ჰიბრიდული ომი ხო ჰიბრიდული ომი ეს არის საინფორმაციო ომის და კონკრეტული ოპერაციების ნაზავი მიმართული როგორც წესი მტრული სახელმწიფოს წინააღმდეგ რა ესეთ რაღაცა საკუთარი სახელმწიფოების წინააღმდეგ არავინ არ იყენებს იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი დანაშაული საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ ეხლა რაც შეეხება რაზია ლაპარაკი რა მეთოდოლოგია ხო კონკრეტულად რას გულისხმობთ კი ბატონო აი მოგახსენებათ ახლა იყოს სულ აი სამხედრო თემატიკა რომელიც არის წამოწეული ამ საარჩევნო კამპანიაში დღესაც კი სანამ აი აქ მოვიდოდი ახლა ახალი გამოვიდა კიდე ეს არის რომ გაჭირვების ფონზე სამხედროების დუხჭირი ცხოვრება რომლებსაც არ ყოფნით ხელფასი და მათ დალომბარდებული აქვთ ეს ყველაფერი ეს ხდება ანუ ეს არის კასკადი მთელი ინფორმაციული ნაკადის ამის წინ იყო მაგალითად ეს მოწოდებები სამხედროების, რომლებზეც ესე გამოიყვანეს ყოფილი სამხედროები, დაღუპული ესე იგი თანამებრძოლის ფონზე, მოწოდება რომ თავარსარდლად არ ავირჩიოთ ეს არის დაღუპვა, ესე იგი ამ სახელმწიფოსი თუ ავირჩიეთ ეს თავარსარდალი
პირდაპირ პროპაგანდის ნაწილად იქცა ყოფილი სამხედროების სამხედრო ფორმაში და კიდე მესამე ფეიკი, როდესაც ეს საერთაშორისო სასამართლოსთან მიაბეს ეს ყველაფერი და ფაქტობრივად მოხდა სამხედროების დაშინება, ეჭვის გაჩენა, რომ მათ გასამართლებაზე მიდის ეს ყველაფერი, ხო? თუ ჩვენ ავიღეთ და ერთ ხაზზე გადავალაგებთ ამას ყველაფერს, ეს არის სპეცოპერაცია საკუთარი თავდაცვის სისტემის წინააღმდეგ, ანუ ძირითადი შემადგენელის თავდაცვის ძალების დასუსტებისაკენ, მისი ბრძოლის უნარიანობის, მისი მდგრადობის წინააღმდეგ გადადგმული, ესე იგი, ოპერაცია არის. ეს რა თქმა უნდა იწვევს პირველ რიგში სამხედროების დაბნეულობას და ეხლა დავიწყოთ კლასიკური განმარტება ამ ჰიბრიდული ომების და ჰიბრიდული ოპერაციების. მოგიხსენებათ, ეს არ არის ახალი თემატიკა, რაც არსებობს კაცობრიობა, ეს ელემენტები ყოველთვის იყო, ეს იყო ჩვენ წელთაღრიცხვამდე გამოყენებული, მაგრამ ღრმა ისტორიაში აღარ შევალ. ამ ბოლო ხანებში ძალიან დაწინაურდნენ რუსები, ძირითადად ესე იგი არის ძალიან დაწინაურები რუსეთი, ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა, რომელიც იყენებს ძალიან აქტიურად აი ამ ჰიბრიდულ ომებს. ანუ აქ რა ხდება? კლასიკური განმარტებით ეს არის ფინანსირება მტრულ სახელმწიფოში, შემდეგ ხდება მედია სივრცის მედიის გაჩენა, მე ხდება პოლიტიკური პარტიით უზრუნველყოფა, შემდეგი ეტაპები არის ესე იგი პარალელურად ევროპულ სტრუქტურებში ჩანერგვა თავისი იმეების, გავლენის სუბიექტების, შემდეგ ხდება ბმების გავლება რელიგიურ აი ამ ორგანიზაციასთან, ანუ სტრუქტურასთან, რელიგიურ სტრუქტურასთან, ამის ფონზე ხდება რუსული მედია საშუალებების, ესე იგი, უზრუნველყოფა, შემდეგ მოდის არსენალში დევს ესევე კიბერშეტევები ორგანიზირებული და თუ საჭირო იქნება, ამისათვის ესე იგი გამოყენებულიც იქნება, ესე იგი, რაღაცა შეზღუდული სპეცოპერაციაც. თუ ჩვენ ნახავთ როგორ მოიქცნენ ისინი ყირიმში, მაგალითად, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ ყირიმში გამოყენებული იყო ესეთი ელემენტები, იყო გამოყენებული მაგალითად წინასწარი დესტაბილიზაციის მოწყობა, შემდეგ იყო საინფორმაციო უზრუნველყოფა, არეულობის შეტანა ადამიანების იმაში, შეზღუდული სპეცოპერაცია და შემდეგ უკვე წავიდა ის, რითაც მე ამთავრებენ ხოლმე ამ ჰიბრიდულ ოპერაციებს, ხელისუფლებას ხალხი იღებს ხელში. ბატონო, ანუ თქვენ ამბობთ ახლა თქვენი ლოგიკით ის რაც აი ამ კამპანიის დროს მიმდინარეობდა და ის მეთოდები, რასაც იყენებდა ნაციონალური მოძრაობა, ეს არის, ასე ვთქვათ, რუსული მეთოდოლოგია, ხო? რუსული ჰიბრიდული ომის. ხო, არა, გავს ახლა თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ხო? დაახლოებით. მე ვიძახი, რომ აქ იყენებენ ელემენტებს, ჰიბრიდული ოპერაციების ელემენტებს, საკუთარი ვიწრო რაღაცა პარტიული, ვიწრო რაღაცა ჯგუფების ინტერესების მიზნების მისაღწევად. თუ ჩვენ მაკიაველის ფორმულირებას გამოვიყენებთ, თუ შენი კონკრეტული ცნობილი მიზნების მისაღწევად, ესე იგი ყველაფერი საშუალება გამართლებულია. კი, ყველა საშუალება მიზანი ამართლებს საშუალებას. ანუ აი ამ კუთხით თუ მივდივართ, გასაგებია უკვე რა სქემასთანაც აქვს საქმე, ხო? ეხლა რა ჯართან მიმართებაში ვილაპარაკეთ, ხო? ეს ყველაფერი იწევს არეულობას, ეს ყველაფერი იწევს იმიჯის შელახვას, ეს ყველაფერი აკნინებს და ამცირებს, ესე იგი თავდაცვის ამის მცდელობა იყო, მე იმედი მაქვს, რომ მსგავსი რამ ვერ მოხდა, მაგრამ მცდელობა იყო. აი ეს უნდა მეკითხა ზუსტად, აი თქვენ როგორც სამხედრო მოსამსახურე, რომელმაც ძალიან დიდი ყოფილი კი ბატონო, რომელმაც დიდი ნაწილი თქვენი ცხოვრების სწორ ჯარში გაატარეთ. და იცნობთ პირადად ბევრ ადამიანს, ვის არ არის ყოფილი, ვინც მოქმედია, იცნობთ სარდლებს და ასე შემდეგ. თქვენ მიგაჩნიათ, რომ აი ესეთი განცხადებები რაიმენაირად შეარყევდა ჩვენი ქართველი ჯარისკაცების თუ ოფიცრების რწმენას იმაში, რასაც ემსახურებიან. იცით რა, როდესაც მოდი აქედან დავიწყოთ. ის რომ ყოფილი თანამდებობის პირები 2008 წლის ომის მონაწილეები, ესე იგი გარკვეულწილად გამოვიდნენ, ეს ხდება ან რაღაცა ზეწოლის, ან დაშინების ხარჯზე, ხო? სხვანაირად ამ ადამიანებს 6 წლის განმავლობაში ხმა არ ამოუღიათ და არ გამოსულან ესეთი შეშფოთება მათ არაფერზე არ გამოუხატავს და არც იმ წინა 9 წლის განმავლობაში. მოდი აქედან დავიწყოთ, ხო? დიახ.
ანუ რა არის ის თუ არა რაღაცით იძულება. ახლა სულაც არ არის აუცილებელი ესენი გაფორმებულად ყავდეს შენ და შენ ბრძანებებს პირდაპირ ასრულებ. არსებობენ გავლენის ქვეშ მოქცეული ადამიანები, რომლებსაც შენ უჩენ შიშს და მე ის მოქმედებს ამ შიშის შესაბამისად, ანუ ამ შიშის ლიკვიდაციის გზით. აი ამაზეა ახლა აქ ლაპარაკი, ხო? კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ თავდაცვის უნარიანობაზე, ანუ სამხედრო თემატიკაზე არ შემოიფარგლება ეს. აი კონკრეტულ ახლა რაც იყო დღეს კიდე სამხედროზე ხელფასების თემასთან დაკავშირებით, ხო? გასაგებია, რომ ესე იგი 900-დან 1000 ლარამდე აქვს რიგიც ხელფასი, შემდეგ ოფიცრებს 1100-დან ლეიტენანტი და შემდეგ 2200-მდე ეგრე ადის უკვე და უფროსი ოფიცრები ესე იგი გენერალიტეტი კიდე უფრო ზემოთ, ხო? და ეს არის ის ბადე, რომელიც არსებობს სახელმწიფოში ხელფასების, ხო? ეხლა ცოტა მეტი, ცოტა ნაკლებზე აღარ არის, ხო, ლაპარაკი. გასაგებია, რომ ქვეყანა გაჭირებულია. მაგრამ შეიძლება ამაზე ავაგოთ ეხლა, რომ ვიღაცა ლომბარდში აქვს რაღაცა გაკეთებული. მით უმეტეს ესეთი ფაქტები ნაციონალური მოძრაობის დროს დაიწყო და იქიდან იყო ეს, ხო? მით უმეტეს, როდესაც სახელმწიფო დგას ამ სიღარიბისკენ და აი ამ ვალიანობის, ჭარბვალიანობის ლიკვიდაციის კუთხით გარკვეულ ნაბიჯებს, მაგრამ ეს სულ ყველაფერი არის პროპაგანდაში ჩართული. ეს სულ ყველაფერი რისკენ არის. ანუ ეხლა ყველაზე წარმატებულები ამ ჰიბრიდული ომის მიმართ მდგრადობით გამოირჩევიან ფინელები. ყველაზე დაწინაურდნენ ეგენი. ნუ მაგათ გარკვეულწილად ხელი შეეწყოთ მაგით ისტორიული განვითარებიდან გამომდინარე ბრძოლა საბჭოთა კავშირთან თანაცხოვრება და ასე შემდეგ. ბევრი ფაქტორია ეხლა მაგაზე ჩვენ ვერ დავკარგავთ აქ საერთო დროს. და მათ აქ ძალიან საინტერესო ეხლა მოდელი 2017 წელს მათ გააკეთეს ევროპული რაღაცა ცენტრი ჰიბრიდული ამ საფრთხეების, მაგრამ ეს არ არის ანტიჰიბრიდული ოპერაციების ცენტრი. ეს არის ცენტრი, რომელიც სხვათა შორის მათ ჰარვარდის უნივერსიტეტთან ერთად გააკეთეს. ეს არის მათი თანამდებობის პირების, ანუ ჩინოვნიკების მომზადება იმისათვის, რომ მათ დროზე ამოიცნონ ჰიბრიდული საფრთხეები და სწორი რეაგირება, ადეკვატური რეაგირება გააკეთონ ამ საფრთხეების ლიკვიდაციის კუთხით. ხო? გასაგები. აი ესეთი მიდგომები აქვს, ხო? ჩვენთან კიდე რა ხდება? ჩვენთან არ არის, ხო, ესეთი მიდგომები, ჩვენთვის ეს ახალი არის და ამდენი ხანია ეს არ არის მარტო საარჩევნო რეჟიმზე, ხო? ძალიან დიდი ხანია პრინციპში ხელისუფლების 2012 წლიდან მოსვლის შემდეგ მაინც ნიუსები მოდის რუსთავი 2-დან, მაინც ერთი ჯგუფი, ერთი გუნდი, ერთი პოლიტიკური ვიწრო ჯგუფი ქმნის საინფორმაციო დღის წესრიგს. არა მარტო საინფორმაციო დღის წესრიგი განსაზღვრავს ასევე დანარჩენ ესე იგი პოლიტიკურ ცხოვრების დღის წესრიგს. იმიტომ რომ ჩამოკიდებულები არიან. აი დღესაც კი ეს ყველაფერი რაც ახლა ამ ბოლო ხანებში დაიწყო, თქვენ მაგალითად დაიწყეთ. ესეც კი იმაზე რეაგირების შედეგია. იმათი დღის წესრიგზე რეაგირების შედეგია ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ ხო უნდა არსებობდეს ესეთი რაღაცა, რომ იყოს. ეხლა მეორე კითხვა ფინეთში. ფინეთში ერთ-ერთი მთავარი როლი კეთდება სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობაზე. აი ამ ჰიბრიდული საფრთხეების წინააღმდეგ. პირველი რაც არის, ეს უნდა იყოს განათლება საზოგადოების ამ კუთხით და ძალიან მაღალ დონეზე აყენებენ ისინი ამ კუთხს და მეორე ინფორმირებულობა საზოგადოების, როგორც სამხედრო საფრთხეებზე, ისე სხვა საფრთხეები, რომელიც სახელმწიფოს შეიძლება ზიანი მიაყენოს. ანუ რეალურად ჩვენ იქ ვღებულობთ საზოგადოებას, რომლის საზოგადოება ეს მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება მთავრობაში ადამიანი, ეს იქნება პოლიტიკაში, ეს იქნება ბიზნესში, თუ რა მთელი საზოგადოება არის ინტეგრირებული ამ საფრთხეზე რეაგირებისათვის. და ისინი სახელმწიფოს მშენებლობაში არიან ყველანი ჩართულები. რა თქმა უნდა იქნებიან უფრო წარმატებული. ვიდრე ჩვენი საზოგადოება, ჩვენი აი ეს არ არის ინფორმირებული, მართალი ბრძანა. არა მარტო ინფორმირებული, აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ დათიკაცებული და ადვილად შესატევები ვართ, ხო? ელემენტარული ეს არ არის მარტო ახლა სამხედრო თემატიკაზე ესეთი შეტევები, მაგალითად რელიგია ავიღოთ, ხო? 3 დღის წინ გავრცელდა მეუფეიების სახელით ძალიან კომპრომატირებელი, ფაქტიურად წყელვა კრუღვა, ეს ფასმარსპარსის ის რო არის წვიმა თოვლი და წუმწუმაი, ვინც ფაქტობრივად სალომეს მისცემს ხმას. გავარკვიეთ ეს ყველაფერი და აღმოჩნდა ფეიკი, ესეც რა თქმა უნდა ტყუილი და თვითონ ესე იგი მისი სამდივნო აცხადებს ამას და დევს ახლა დაიდო ესეც ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ერთ-ერთი ჯდება იმ გვარამიას განცხადებასთან, რაც მაშინ გააკეთა ის ცნობილი ძალიან ცუდი განცხადება, აი ის ფაქტიურად ის გამოიყენება. ანუ აქ მიდის რეალურად არა არჩევნების მოგებაზე ლაპარაკი. აქ მიდის მოწინააღმდეგის დამარცხება განადგურებაზე და აღარ დაეძებენ არაფერს. თუ ვერ გავიმარჯვე, ქვაზე არ დარჩენილა. ამაზეა ლაპარაკი. და ფაქტობრივად ეხლა ეს რა არის? ამაში არის აყოლიებული საზოგადოების გარკვეული ნაწილი.
ამან მიგვიყვანა ჩვენ ესეთმა დამოკიდებულებამ 90-იან წლებში სამოქალაქო ომამდე, როდესაც ესე იგი პოლარიზებული იყო ძალიან საზოგადოება და ყოფნა არ ყოფნის საკითხად აღიქვეს ყველაფერი, ხო? და დღევანდელი არჩევნები აღარ არის. ეს არის ფაქტობრივად დიდგრუზის ბრძოლად გამოცხადებული რაღაცა აი ესეთი ბრძოლა. რეალურად არ არის ეს ადეკვატური იმასთან რა არჩევანის წესით უნდა კეთდებოდეს, ხო? და აქ მიდის შეტევა მიდის დემოკრატიის პრინციპებზე, საერთაშორისო ჩვენს თანამეგობრებთან, ჩვენ მოკავშირეებთან სახელის გატეხვაზე. არ დაედებენ იმას, რა ქვია, ადამიანის მორალურ იმეებსაც, ხო? შეწყალების თეორიებს, მაგალითად ადამიანის შეწყალეს აღმოჩნდა ის შეწყალება, ეს ისეთი თემა ყველა სახელმწიფოს ახასიათებს, ხო? შეწყალე, როდესაც ადამიანს იწყალ კაცმა არ იცის. შეწყალება კი არა, შეუწყალებელი ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც ქუჩაში დადის, ის ხვალ რას გააკეთებს, თვითონაც არ იცის. როგორ შეიძლება შენ ეს განსაზღვრო წინასწარ ვინ მოიქცევა კარგად, ვინ არა. ყველა წერს რომ გამოსწორდა, ყველა წერს რომ მეორედ აღარ იზავს. ხო, ადამიანებს ხო არა აქვთ ახლა ამის შესაძლებლობა რომ განსჭრიტონ ადამიანი რას იზავს ხვალ. ხო? აი ესეც კი არის გამოყენებული მკვლელობა, ადამიანის ტრაგედია, უბედურება, ეს სულ ყველაფერი რისთვის არის. ისევ დაუბრუნდეთ მაკიაველს, ხო? ძალაუფლებაში ძალაუფლების დასაბრუნებლად. ანუ რეალურად მაკიაველი რას წერდა? თუ შენ შვიდად გინდა რომ იყო ხელისუფალი, შენს ხალხს ხომ არ უნდა წაართვა ქონება, არ უნდა აყარო ღირსება, არ უნდა წაართვა ქალი. 500 წლის წინ არის დაწერილი და ის ესე მარტივი იმეებით აგებინებდა ახლა ხელისუფალს როგორ უნდა მოქცეულიყო, ხო? და ის ძალა, რომელმაც წაართვა ღირსება, წაართვა ქონება, წაართვა ისა რა ქვია ქალი, ეხლა აგორებს ამას სულ ყველაფერს და პირიქით სტიგმას ქმნის, ამ ხელისუფლებისგან ქმნის სტიგმას, რომ ესენი არიან ისეთი დამნაშავეები, ხო? რაღაცა პატარა დანაშაული მოხდება, იძახიან ეს არის სისტემური დანაშაული. 2012 წელი იყო, ახალი მოსული იყო ხელისუფლება და მეორე დღესვე გამოვიდნენ ეს პოლიტიკური ძალა და იძახდნენ, რომ უკვე არის ინფლაცია, უკვე ესე იგი ბიძინა მოატყუა ისა ხალხი და აი ეს ყველაფერი ამოვიღოთ რა ხდებოდა, ხო? და ზუსტად იგივე პრინციპით არის, ოღონდ ეხლა საარჩევნო რეჟიმშია ეს ყველაფერი და ეს ძალიან დროში შეკუმშვილია. ამიტომ ეს ინფორმაცია იმ წუთში სანამ აქ მოვიდოდი, აჩვენეს მაგალითად ლიბანის ციხიდან წამოსული წერილი. დიახ. ლიბანის ციხიდან წამოსული წერილი, რომ ესე იგი მის ოჯახს შესთავაზა ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიამ ეს ინაშვილმა, რომ მოუტანონ სალომე ზურაბიშვილის ხმები და ისინი ლიბანიდან დაიხსნიდან ტყვეობიდან ამას და იმასმა ოჯახმა აჭარაში უნდა შეაგროვოს ხმები, მაგრამ კომედია ახლა სად არის? ის წერს, ვინც ციხეშია ლიბანიდან, რომ აი ესეთი რამე შესთავაზესო, ესე იგი ჩემს ოჯახსო და პრაქტიკულად ისეუბნება, რომ არ გამანთავისუფლოთ, ოღონდ ისინი დაამარცხეთო. აჰა. ხო ალოგიკურია ახლა. ადამიანი რომელიც ლიბანის ციხეშია და ეს ყველაფერი ის ფონზე კეთდება, მოდერირებული ქრონიკის ფონზე, რომ წერის წელს საკანში მყოფი ადამიანი, ვითომ ლიბანიდან. ნუ ეს ხო რეჟისურაა უკვე რა. აი ზუსტად ამაზეა, როდესაც ჰიბრიდული ომის ელემენტებს ვიძახენ, მე ამას გულისხმობ. აი ესეთი დადგმული სპექტაკლები, აი ესეთი ყველაფერი და მათ ეს ახასიათებთ, გახსოვთ განმუხურის ოპერაცია როგორ არ გვახსოვს? ხო გახსოვთ ყველაფერი გვახსოვს, მთელი მათი საქმიანობა გვახსოვს ძალიან კარგად, მთელი მათი სპექტაკლები, მოდელირებული რეალობები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა გვახსოვს. და იმედია საქართველოს მოსახლეობა ძალიან კაფიოთ თუ არა ამას ხედავს. კამპანიაში საკუთარ რეკორდებიც მოხსნეს. მოხსნეს კი რეკორდები. არა, იმიტომ რომ იცით რა არის, ეხლა დააყენეს ყველა ორთავე მხარემ ისე დააყენა აქ საქმე, რომ ყოფნა არ ყოფნის საკითხი დადგა. ხო, ამ დროს სინამდვილეში არჩევნები არ იყო ასეთი თავისი. არა, სინამდვილეში ეს თვითონ აქციას, ანუ თვითონ დადეს სასწორზე ამ ხელა რაღაც, თორე სინამდვილეში ეს პრინციპში ახლა პრეზიდენტის ინსტიტუტი მაგხელა ძალაუფლების არ არის, რომ აი ამ დიდგორად იქცა. კარგით, ბატონო აკია, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრის. ხო, ეს დავძენდით, რა მაკიაველი ვახსენე რა. მაკიაველი ამას ყველაფერს იძახის, ოღონდ ის იძახის, რომ ეს სახელმწიფოს გულისთვის უნდა გააკეთო, როგორც სახელმწიფოზე გულშემატკივარმა ადამიანმა. ანუ უნდა მოიტყუა კიდეც, უნდა მოკლა კიდეც, უნდა ყველაფერი იკადრო. და ეს კაცო, როდინდელ ამბებს ყვება, შეიცვალა სამყარო, მაგრამ ის იძახდა ამას,
რომ ეს უნდა გაეკეთებინა ადამიანს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის აკეთებდა ამას თავის სამშობლოს გადასარჩენად, სამშობლოს სიძლიერისათვის და არა პირიქით. მასე ბევრი ამბობს, რომ როდესაც ასეთ რაღაცას აკეთებს, ამას თითქოს აკეთებს, რაც აი როგორც მაგალითად ნაციონალური მოძრაობა რაღაც სახელმწიფოს აშენებდა ვიღაცების სიცოცხლის ხარჯზე, რაც რა თქმა უნდა, კი, ზუსტად რატო არის სტიგმა? მაკიაველიზმი რატო ყველა მალავდა რომ მაკიაველისტი იყო ისტორიაში ხო ყველა რატო მალავდა რეალურად იქ რა იყო ის ხმარობს ერთ სიტყვას რა ყველაფერი უნდა გააკეთო სახელმწიფოსთვის თუნდაც გაყიდოს სული ანუ არ იბრძოლო სულის მოპოვებისათვის ნუ 500 წლის წინ არის და იქ ხლა სულიერების თემაზეა ლაპარაკი ხო და ზუსტად ეგ არის როდესაც შენ ამაზე მიდიხარ კარგავს სულიერებას და როდესაც სულიერებას კარგავს ხვდები პოლიტიკური ცხოველი და როდესაც ხარ მხოლოდ პოლიტიკური ცხოველი, იქ უკვე იქცევი ისე როგორც იქცევი. როგორც ცხოველი. ძალიან დიდი მადლობა. აკია ბარბაკაძე, სამხედრო ექსპერტი, იყო ჩვენი სტუმარი. ესე იგი დღეს ჩვენი გადაცემა გვიან, მაგრამ დასრულდა. ჩვენ ხვალ ვიქნებით, არ გინდა რომ დასრულდა ეს. ვიცი რომ გინდა. არა, შეგვიძლია ადასარტა გავაგზავნოთ და გავაგზავნოთ. ჩვენ სხვათა შორის ხვალ დღისით ვიქნებით ეთერში და ვიქნებით ალბათ მთელი დღის განმავლობაში. თავარია ხვალინდელი დღე. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენც გვჭირდება ძალები, იმისთვის თუ ხვალ მთელი დღე რაღაც პატარა პაუზები მაგრამ ვიყოთ ეთერში. და თავარია რომ ხალხმა ხვალ გააკეთოს ის რაც გასაკეთებელია. ისინი ეტლებითა და ღუნებითა, ხოლო ჩვენ სახელითა უფლისად. მართლა ამას ყველანაირ ირონიის გარეშე ვამბობ. ჩვენ ხვალ უნდა გავამარცხოთ საქართველოს მოწინააღმდეგე. არჩევნებზე, რომელსაც საქართველოს მოწინააღმდეგე. არჩევნებში წავალ ადრიანად და მე ვიდრე საქმეს განაგრძობ. დღეს იმედი ლაივი დასრულდა. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ. ბედნიერ ღამეს და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ნახვამდის.